საომშვიდობისა პოლიტმეტრი დაბრუნდა ერთი თვის პაუზის შემდეგ, რა თემაც დავტოვეთ აქტუალური ისევ ის თემა დაგხვდა დაუსრულებელი მსჯელობა სასამართლოს რეფორმაზე, მოსამართლეებზე, მათ ბიოგრაფიებზე, პოლიტიკურ ნებაზე, რომლის არსებობის შემთხვევაშიც პასუხისმგებლიანი და კეთილსინდისიერი ხელისუფლება ამაზე ლაპარაკს დაამთავრებდა, სისტემას უმოკლეს ვადებში შეცვლიდა და ქვეყანას განვითარების შესაძლებლობას მისცემდა. სასამართლო სისტემა პოლიტმეტრში დღეს სტუმრები დავით მათიკაშვილი, ქართული ოცნება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი, ბიძინა გეგიძე, საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის თავმჯდომარე, მაია მწარიაშვილი, თბილისის ყოფილი პროკურორი, ნაზი ჯანეზაშვილი, იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი. სოფლიო 2019-ში თვარის ბნელ მხარეს ბამბის პირველი თესლები გაღვივდა. ხელოვნურმა ინტელექტმა ფიქრების სიტყვებად გარდაქმნა. ილონ მასკის კუთვნილი წითელი ავტომობილი მზის გარშემო მოძრაობს. ცივილიზებული მსოფლიო ხელისუფლებებს კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ გააქტიურებას თხოვს. საქართველო 2019-ში საზოგადოება თავისუფალ სასამართლოს ითხოვს. ლევან მურუსიძე უვადო მოსამართლეა. გაბიზეპირეთ გვარები, ჩინჩალაძე, გვრიტიშვილი, მიქაუტაძე, მხოლოდ იმიტომ, რომ 9+6 წლის რეჟიმში ყველა ხელისუფლებას სურს ჰყავდეს საკუთარ თავზე მორგებული სასამართლო. პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ მათი პირადი ცხოვრების ჩანაწერებს იღენებენ. პოლიტმეტრში დღეს სად ვართ? დეტალები მოკლედ, უზენაეს სასამართლოს თვითნებურად შერჩეულმა ათეულმა საზოგადოებას პატივით დასდო და თვითაცილების საფუძველზე კონკრეტულად მათი თემა ამ კონკრეტულ მომენტში განეიძრავა. ამ ათეულის გვარებს აღარ გავიმეორებ, კადრში ხედავთ, თქვენ მათ უკვე კარგად იცნობთ, იცით ისიც, რომ მათ შორის რამდენიმე შენიშვნულია არაკეთილსინდისიერ ქმედებებში და ბიოგრაფიაც არ აქვთ ამ მხრივ საამაყო. პირობითად ამ ათეულს ჩინჩალაძე მურუსიძის გუნდი ჰქვია, სხვადასხვა შეფასებით პლანიც. ამის შემდეგ საპარლამენტო ფორმატი კრიტერიუმების დადგენაზე მსჯელობს, როგორი უნდა იყოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლე და როგორი უნდა შეირჩეს მათი კანდიდატურები. პროცესი თავისთავად არაფრის გარანტია არ არის, ვინაიდან პირები, რომელიც ეგრეთ წოდებულ ჩინჩალაძის სიას და საეჭვო რეპუტაციის კანდიდატურების უზენაეს სასამართლოში მუდმივი სტატუსით მოხვედრას ებრძოდნენ, ქართულ ოცნებას სცენიდან ნელ-ნელა გახავს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარის ეკაბესელიას წინააღმდეგ კამპანია დაიწყო და მძიმედ დასრულდა, როგორც მან თავად ღია თქვა და ჩვენც ამიტომ ვაკონკრეტებთ. ინტერნეტში რამდენიმე დღის წინ მისი პირადი ცხოვრების ჩანაწერები გავრცელდა. ბრძოლის ეს ყოლა წარმოუდგენელი მეთოდი ქვეყანაში ყოველდღიურობად რომ იქცა ხელისუფლებამ ფორმალურად დაგმო, თუმცა მისმა სხვადასხვა წარმომადგენელმა საერთოდ იმას შეიტანა ეჭვი, რომ ეს ვიდეო გავრცელდა. იყო მოსაზრება, რომ ამ კადრების გავრცელება თვითონ ბესელიას აწყობდა. მოსაზრების ავტორი დიმიტრი გვრიტიშვილია, იუსტიციის საბჭოს მოქმედი წევრი და უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის უვადო მსურველი პირი. ეკაბესელია საქართველოში ხვალ ჩამოდის და ის ინგა გრიგოლიას რეაქციის სტუმარი იქნება, მანამდე ჩვენ გავარკვევთ დღეს არსებობს თუ არა იმის გარანტია, რომ ჩინჩალაძე და მისი გუნდის წევრები ისეთივე წარმატებით არ აღმოჩნდებიან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შემდეგ სიაშიც, როგორც ეს ერთი თვის წინ მოხდა. მით უმეტეს, რომ საპარლამენტო გუნდი, რომელიც ამ პირების წარდგენაში პრობლემას ვერ ხედავს, ადგილზე. ჩვენი პირველი სტუმარი დავით მათიკაშვილი, ქართული ოცნება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი, ეკაბესელიას ნაცვლად. საღამოშიდობისა ბატონო დავით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ხართ ჩვენი სტუმარი პირველ რიგში. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მინდა შემთხვევით ვისარგებლო, სანამ საკითხზე და საქმეზე გადავალთ. ლევანის გარდაცვალების შემდეგ პირველად მომიწია, მეტევე პირველის ეთერში ყოფნა არ ქონია მანამდე მე შემთხვევა და მინდა პირველ რიგში ძალიან დიდი მწუხარება გამოვთქვა ძალიან კარგი ადამიანის გარდაცვალების გამო და მოგისამძიმროთ თქვენ პირველ რიგში. მადლობთ. ვიცი, ბევრი გვიკამათია მე და ლევანს, მაგრამ ბევრი გვიხუმრია კიდეც ერთად და ეს ადამიანია, რომელიც დააკლდა მედიას და დაგვაკლდა ჩვენ ყველას. დიახ, სხვა შორის პირველი ეთერია ჩემთვისაც ამ ძიმე ფაქტის შემდეგ და ჩვენ ყოველ ვეცდებით რომ შევავსოთ ის კითხვებიც, რასაც ლევანი სვამდა და სვამდა ხოლმე ამ პროცესებში. მოდით დავიწყოთ ჩვენი საუბარი ეკაბესელიას თემა, ძალიან მძიმე თემა, ვიდეო ჩანაწერებით ბრძოლის თემა. მაინტერესებს თქვენ რომელ კატეგორიას ეკუთვნით ბატონ დავით, ვინც მიიჩნევს რომ ეს თვითონ ბესელიას აწყობდა, თუ ვინც მიიჩნევს რომ ეს არის კატეგორიულად დაუშვებელი ბრძოლის ფორმა და რომ ამას ჭირდება ერთხელ და სამუდამოდ წერტილის დასმა. დასჯით იმ პირების, რომლებიც ამაში მონაწილეობენ, გავრცელებიან, ჩაწერიან დაკვეთიანად.
სხვათა შორის გუშინ ვთქვი ეს მე და დღესაც გავიმეორე და გავიმეორებ კიდევ ერთხელ. მე საერთოდ გონია რომ უფრო მეტი მორალია საჭირო პოლიტიკაში და ეს ყველაფერი ჩანს უკვე იმდენად აქტიურად, ისე აქტუალურად, რომ ყველა ამას შეუიარაღებელი თვალით ხედავს. მაშინ როდესაც ესეთი სისაძაგლე ვრცელდება იმისთვის რომ რაღაცა პოლიტიკური მიზნები ქონდეს, რა თქმა უნდა მე ვერ მიჯნები ყველანაირ ასეთ შეხედულებას. მე ვარ იმ შეხედულების ვიყავი და ვიქნები, რომ ყველგან აბსოლუტურად, მათ შორის პოლიტიკაშიც არსებობს წითელი ხაზები, რომლის გადასვლა არის ყოველდღე დაუშვებელი. აი ეს ძალიან საინტერესო პასუხია, მადლობა ამ პასუხისთვის, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით ვინ რას ამბობს ხოლმე ამ სიტუაციებში, წარმოუდგენელ პასუხებსაც ვიღებთ ხოლმე, თქვენ არ იყავით ეჭვმიტანილი რომ ამ თვალსაზრისით შეიძლებოდა მსგავსი რამ გეთქვათ, მაგრამ ვერაფერსაც გამოვრიცხავთ, ამიტომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხია, ალბათ ეკაბესელიასთვის ასევე განსაკუთრებულად როგორც კონკრეტული პირისთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინტერესებს შემდეგი. როდესაც მოქმედი ხელისუფლების პირობებში მუდმივად არის შანტაჟის თემა და მუდმივად ყოფილი ხელისუფლების ჩანაწერებით აშანტაჟებენ მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც მათ შორის. ეს არის თუ არა ძალიან დიდი ხარვეზი თქვენი ხელისუფლების? ნახეთ, ნინო, მოდი ვიკითხოთ ამ ყველაფრით ვინ ხეირობს, ხო? იმისთვის რომ მართლა გავიგოთ, უნდა გავარკვიოთ ვინ ხეირობს ამ თემით. ხა ქართული ოცნება, რომელიც მიუხედავად ამ პერიპეტიებისა, რაც იყო ყველაფრის დაჯდა, უმრავლესობა ამ აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა ბიძინა ივანიშვილმა, ცხადია, შეასრულა ლიდერის ფუნქცია თავიდან ბოლომდე წინვალედ და იქიდან გამოსული კონკრეტული გეგმით და კონკრეტული შეთანხმებით გუნდის სიმყარესთან მიმართებაში, რომ ეს ყველაფერი ძალიან ჭალებში თქვა და ძალიან ცივი გონებით შევხედოთ, ხა რთულია ძიმე თემას ცივი გონებით შეხედა, მაგრამ მოდი ერთი წამით ვცადოთ. ვის შეიძლება აწყობდეს ეს? ქართულ ოცნებას ეს არ აწყობს. ეს არის გუნდი, ეს არის გუნდის მთლიანობა, ეს არის გუნდის სიძლიერე, ეს გუნდი შენდებოდა, ეს არ მოსულა გუშინ, ამას დრო ჭირდება და გუნდი წინ იყურება მომავლისკენ. სასამართლოს ვაში უნდა ჭირდებოდეს ეს ამბავი მართლა დისკრედიტაციის პირველივე ნიშანია სასამართლო. მე ცოტა ოდნავ სხვანაირ ხედვას შემოგთავაზ. საერთოდ ეს თემა საიდან წამოვიდა, საიდან გაახტიოდა? 2012 წელს რა იქნა ნაპოვნი? ვის მიერ გადაღებული კადრები იქნა ნაპოვნი? რომელი ხელისუფლების პირობებში გადაღებული კადრები და კასრები იქნა ნაპოვნი, რომელიც ათასობით განადგურდა. კი, ეს ხომ ვიცით. არა, რა ნახეთ დავასრულებ შეიძლება. კი, ბუნებრივია, მე მოგწევთ შესაძლებლობას, ჩვენ საკმარისზე მეტი დრო გვაქვს. უბრალოდ ნახეთ როგორ სვამთ თქვენ საკითხს, ვინ ხეირობს? ვინ ხეირობს კი არა? ვინ ავრცელებს? ხო და ვინც ხეირობს, იმასთან უნდა მოუძებნოთ ამის პირველ მიზეზი. პირველ წყარო. ნახეთ, იქ ხომ არ მიდიხართ შემთხვევით, რაც გრიტიშვილმა თქვა, რომ ამით ხეირა ეკაბესელია. რა და მე ეგ არ ვთქვი. მე ვთქვი, რომ ამით ხეირა, რას ყოფილმა ხელისუფლებამ. ნახეთ, ამით ხეირა ქვეყნის ქართული ოცნების და ქვეყნის მტრებმა. პირდაპირ გეუბნებით. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის მხოლოდ მათთვის სახეირო თემა. ეს არც ქართული ოცნებისთვის სახეირო თემა არ არის. არც სასამართლო ხელისუფლებისთვის სახეირო თემა. ანუ გამოდის, რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაცა შემ მე არ ვსაუბრობ ამისთვის გამოძიება ნახეთ ამაზე გამოძიება მიმდინარეობს მყისიერად დაიწყო იმაშიც გეთანხმებით რომ მართლაც რაღაცას კითხვის ნიშანი გამორჩეული კითხვის ნიშანი რო არის იწყება გამოძიება მაგრამ სამწუხაროდ აი ზუსტად ამ მსგავს საქმეებზე ვერ სრულდება ობიექტური მიზეზიც არ გამოსვალი ძალიან რთული და ეს ახლა ჩამოყვანილი ექსპერტების დონეზე შემელია გითხრათ რაზეც იყო არაერთი მცდელობა მართლა ძალიან რთულია ობიექტურად ძალიან რთულია მაგრამ მე იმაში გეთანხმებით სულისკვეთებაში რომ ნუ ამდენი საქმე არ შეიძლება იყოს გამოუძიება. ეს ამაში გეთანხმებით, არა. ამ ყოველფრის ფონზე, ამ გამოძიების ფონზე მით უმეტეს და მთლიანად გლობალურად რო შევხედოთ ამ სურათს, ვინმე ერთადერთი ძალა, ვინც ამით ხეირობს, თან ნახეთ ხარდაჭერილი საკითხი, გამოყვანილი, გამოკვეთილი საკითხი, სწორედ იმ ჩემი აზრით ამ პოლიტიკურ ძალას და მასთან ასოცირებული ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერაც, რომელიც მე მესმის რომ ძალიან რთული თემა პირიქით საერთოდ გეტყვით რომ უხერხულიც არის ამ თემაზე ლაპარაკი გულწრფელად გეუბნებით ძალიან მესმის მაგრამ როგორც არ უნდა გახსნას ხალბატონმა ეკამა ჩვენი რაღაცა მორალური ღირებულებებიც გვაქვს და მიმაჩნია რომ ამ თემაზე საერთოდ საუბარი არ არის ცოტა ვერ წამოყევით რაში ახსენეთ ახსნაირი აჟიტირება მოხდა ერთხმაში სიმღერა მოხდა ჭყალებში ვამბობ მე ორგანიზაციების ინტერესშიც არის ამ ტიპის კადრები არის რაღაცნაირად არა თემაზე რეაგირებას ერთხმაში ვამბობ მე ყველაფერს მე ნახეთ ამ თემაზე სხვადასხვა ხმაში
ხმაში რეაგირება ბატონ დავით. თუ თქვენ ამას აპროტესტებთ, თქვენ სიმხმაში რეაგირებთ გამოდის მე ვაპროტესტებ პირველ რიგში იმას, რომ ეს სიბინძური ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში უნდა დასრულდეს. და იქ არ ვიცი მე ის განადგურება არა მე სხვა რამე გითხარი. რა მაინტერესებს, ყველა ბერკეტი არის ხელისუფლების ხელთ, ხო? ყველა არჩევნები მოიგეთ, ხო? ჩვენ ვიცით როგორ დონეზე კონტროლდება ყველაფერი, რაც უკავშირდება სივრცეს. იგივე ივანიშვილის მხრიდან, რომელიც ფორმალურ არაფორმალურ სივრცეში ძალიან ძლიერია, თავისი პირადი დაცვის, თქვათ, ხელმძღვანელი ყავს, სუსის ხელმძღვანელად, რაც საჭირო ყველაფერი კონტროლდება. რაც აინტერესებს ხელისუფლებას, ყველაფერი კონტროლდება, ხო? აი ეს რა თემაა ისეთი, რომელსაც თქვენი სურვილის მიღმა ვიღაც სხვა აკონტროლებს. ეს როგორ შეგიძლიათ დაუსაბუთოთ ახლა მაყურებელს? ყველაფერი კონტროლდება, ამაში მე თქვენ ვერ დაგეთანხმებით, კონტროლდება ის, რაც კანონით უნდა გაკონტროლდეს, რაც კანონით გასაკონტროლებელი არ არის, არ კონტროლდება და ვერც გაკონტროლდება. რაც შეეხება გავრცელებას თემის, თქვენ შეგიძლიათ ძალიან ობიექტური, ყოველად მიუკერძუებელი ნებისმიერი ქვეყნის საგამოძიებო სისტემას მიმართოთ და ნახავთ, პასუხი გექნებათ, რომ ასე ვირუსულად გავრცელებულ ინფორმაციას აქვს საკმაოდ რთული საგამოძიებო ფაბულა. მიუხედავად ამისა, თუ არის გაათმაგებული ამ კუთხით მუშაობა, უნდა გაასმაგდეს. რა ერქვა რაღაც ფაშა ერქვა თუ არ ვცდები, დღეს ვიხსენებდი, აი ფაშადან დაწყებული დღემდე თუ ვინმეს რამეს სადმე გაუცელებია მსგავსი შინაარსის ძალიან ბინძური ინფორმაცია ყველამ დაისაჯოს. მე გაგახსენებთ ერთ ფაქტს, სხვათაშორის აი ახლა გამახსენდა. თუ არ ვცდები, კი არა და არ ვცდები, ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ღარიბაშვილის დროს, ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის დროს, რომელმაც რაღაც კადრები გააუცელა, სწორედ ესეთი პირადი ცხოვრების სამსახური, ის არათუ გაუშვეს სამსახურიდან, მასზე საქმეც აღიძრა და იბათ შემთხვევით ახლა. არა, მე ვერ გეტყვით მისი ხელმძღვანელობის მდგომარეობა. ნახავთ, რომ საჭელი ფლად ადეკვატური მის მიმართით არ იყო. გაშვება არ არის, მაგრამ ნახეთ 2012 წელს. იკითხეთ აბა ვიზეც გავრცელდა ის არ იქმაყოფილი, რომ მის სამსახურიდან გაუშვეს. 2012 წელს ნაპოვნ ინფორმაციაზე, რომლის მსგავსი ანალოგი ქართულ ისტორიაში არ გაეგება არავის და ეს ყველაფერი სწორედ იმ რეჟიმის დამსახურება, მათი შემოქმედება, სწორედ ამ კადრებზე ვლაპარაკობთ. ნუ ხანდახან გავიწყდება რა თემა საიდან მოდის ეს ყველაფერი. არა, გავიწყდება ბატონ დავით, უბრალოდ ეს ყველაფერი უბრალოდ წეგან მე რაც თქვი არიან ადამიანები, რომელიც დღესაც გარკვეულ თემატიკაზე საუბრობენ და წინა ხელისუფლების დროსაც იგივე თემატიკაზე საუბრობენ, ან არ საუბრობენ. ან რაღაცებზე თვალს უჭავდნენ, ან ქონდათ ისეთი წარმოდგენები, რომელიც მაშინ კარგი იყო, ახლა ცუდია. არის აი რო დაუპირდეთ სპექტრს საუბრის. თითქოს რაღაცა იცით აი საუბრობენ იმაზე, რომ დღეს გავრცელდა ინფორმაცია ის ადამიანები ხშირ შემთხვევაში, ვინც იმ ხელისუფლების სწორედ ის შემოქმედები იყვნენ, რომლებიც თუნდაც ასეთ კანონებს იღებდნენ ყოველდღიურობა და საზოგადოება მათთან დაუჯერებს ან არა, ხო? ეს კიდევ ცალკე თემაა, თუმცა აი მაინც რომ ეს თემა დავასრულოთ. აი თქვენ როგორც დეპუტატი რას აკეთებთ იმისთვის, რომ და რას გააკეთებთ იმისთვის, რომ ეკაბესელიას აი ეს საკმაოდ რთული ვითარება, რაც მის ირგვლივ შეიქმნა და სხვათა შორის ჩემში ხსენებაოდ არ გჭირდებათ მის ადგილს იკავებთ ახლა, მაგრამ ეს მოხდა მის წინააღმდეგ მაშინ, როდესაც მან ქართულ ოცნებას რაღაცა კონკრეტული დისკომფორტი შეუქმნა. ამიტომ მე პირდაპირ მოდის, რა თქმა უნდა, მათზე ვინც შეიძლება ყოფილიყო რომ დაუბრუნდეთ თემას, თუნდაც ამჟელობაში ჩაგყვეთ მე თქვენ. იმ შეხვედრიდან ჩვენ დისონანსით რო გამოსულიყავით, კიდე შეიძლება რაღაცა ლოგიკა ქონოდა თქვენს ახლანდელ განვითარებულ მსჯელობას, მაგრამ შეხვედრიდან ჩვენ დისონანსით არ გამოსულვართ. იყო კონკრეტული გეგმა, მე იმას არ ვამბობ, რომ ყველაფერში დავკანკვნით და ყველაფერი ის, მაგრამ დიახ, გუნდის შიგნით გეუბნებით. მე არ ვისაუბრებ გუნდის ის რაზე იყო საუბარი, არ ვისაუბრებ ამ ურთიერთობაზე, ეს გუნდის შიგნით არის და რა თქმა უნდა დარჩება გუნდის შიგნით, სანამ დარჩება, თუ დარჩება და დარჩება, ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში დღეს ეს ასეა, მაგრამ იქიდან ყველაფერზე შეთანხმებული არა, მაგრამ სერიოზული შეთანხმებით, რომელსაც ამ გეგმის განხორციელებას ვაპირებდით ყველანი ერთად, ასე გამოვიდა. ამის ფონზე მოხდა თუ არ მოხდა, მოდი დავანებოთ ერთ წუთით თავი. თვითონ ამ ფაქტის არსებობა ბუნებაში არის ამაზენი, დაუშვებელი, გამოსაძიებელი, დაუყოვნებლივ და დამნაშავე პირი და დასაჯელი. რაღაც ვადა ხო არსებობს რაციონალურად. სხვანაირად მე ვეღარ ვიტყვი. როცა შეიძლება რომ ადამიანს უთხრა რომ ეს საქმე ან გამოვიძიე და დავსაჯე, ან ვერ გამოვიძიე, უბრალოდ ამის საშუალება, ამის უნარები, ამის კომპეტენცია არ მაქვს. აი, რა ვადაა რაციონალური, თქვენ ხომ იურისტი ბრძანდებით, საიმისოთ რომ მსგავსი ამბავი სხვათა შორის მეც ვიყავი იმ ჯგუფში, სადაც ეს ვიდეო ჩავარდა და
მე დავტოვე ეს ჯგუფი, მე ეს ვიდეო არ გამიხსნია, მაგრამ აქ იყო ასობით ადამიანი ამ ჯგუფში. მე მგონია რომ ის იყო ძალიან ისეთი გასაგები სივრცე როგორ შეიკრიბა ამ ადამიანებს გუნდი ვისაც ვიდეო ჩაუგდეს ანუ ის კითხვა მე მაგალითად არ მაქვს რაც თქვენი გუნდის წევრებმა დასვეს რომ მართლაც გავრცელდა თუ არა ვიდეო ეს კიდევ საკითხავია ვიდეო გავრცელდა მე შემიძლია პირადად დაგიდასტუროთ ეს ამბავი მაინტერესებს აი ეს რავადა რაციონალური საიმისოდ რომ ის ითქვას რომ ეკაბესელიას წინააღმდეგ ამან და ამან ეს ვიდეო გავრცელა ან ეკაბესელიას უთხრათ და საზოგადოებასაც რომ ჩვენ ვერ შევძელით ამ ამბის გამოძიება. რავადა ამისთვის საჭირო მე მაგას ვერ გეტყვით. ეს არის საგამოძიებო ორგანოს პრეროგატივა, მაგრამ მე გეტყვით მე რა შემიძლია და მე წინანდელ კითხვას უბრუნდები, რაც თქვენ დამისვით, მე არ აქვს მნიშვნელობა ვის მოვალეობას და რა მოვალეობას ვასრულებ, მე როგორც რიგი დეპუტატს, თუნდაც როგორც რიგი ადამიანს, რომლისთვისაც ამაზენი და ამორალურია ასეთი საქციელი ნებისმიერი ადამიანის მიმართ. მით უმეტეს საჯარო სივრცეში, მით უმეტეს პარლამენტის წევრის მიმართ და მით უმეტეს ეს. ამიტომ ჩემი პირადი მოვალეობაც მგონია მე ეს ყველაფერი რომ ჩემი როგორც დეპუტატის საზედამხედველო ფუნქცია გამოვიყენო ბოლომდე და ჩავეკითხო ამ ადამიანებს ვინც გამოძიებას აწარმოებს რა შვებიან დავიბარო დაუსვა კონკრეტული კითხვები მოისმინო კონკრეტული პასუხები რასაც მე კი არა მხოლოდ დამერწმუნეთ მთელი პარლამენტი თავმჯდომარიდან დაწყებული ამ ის კონკრეტული თემის მიმართ ანალოგიური ადეკვატური ის აქვს განწყობა გააჩნია. ბატონო დავით, გუნდი აცნობიერებს ხომ სავარაუდოდ რომ ნებისმიერ თქვენგანი შეიძლება მოხდეს ანალოგიური შანტაჟის ობიექტი. ან ნებისმიერი ადამიანი და ალბათ საკუთარ თავსაც ყველა იცავს, როდესაც ეკაბესელიას დაიცავს ახლა, თუ კი დაიცავს. ეს კიდევ საკითხავია. მე სხვანაირად დავაყენებ ეს საკითხი. ჩვენ და სიმართლე დავიცავთ. სიმართლის ქვეშ ვინც ექცევა, ყველა დასაცავია აბსოლუტურად. ეს არის სიმართლე. თუმცა როცა პერსონალურად გიხარ, უნებრივია ინტერესი მეტი გაქვს. როდესაც პერსონალურად გეხებიან მაშინ გრძნობ თავიდან პრობლემდე რას აშინელებასთან გაგსაქმე იყო სხვა ჩვენს რაღაცა გარკვეული მცდელობა პირადად ჩემს მიმართაც ყოფილიყო რაღაც ანალოგია ხა ეს პირადი ინფორმაციის გავრცელებას ხადი არ ეხება მაგრამ უკ დეკლარირებული ფაქტების უკუღმა და დამახინჯებულად წარმოდგენით ცდილობდნენ რაღაცა არასწორი წარმოდგენები შეექმნათ ჩემ პირადად ჩემ არა პირად ცხოვრებას ხო ჩემი დეკლარაცია იყო ისე გადატანილ გადმოტანილი რომ ნუ წარმოდგენა ადამიანის რაღაც ხო ეს სხვა თემა თქვენ წარმოვიდგინეთ მე ამ თემაზე იმდენად იმოქმედა ამ ყველაფერმა და სიცრუე მიმოქმედა, ტყუილმა იმოქმედა, ხა თქვენ წარმოიდგინეთ, მსგავს ინფორმაციას, როდესაც გაავრცელებენ ადამიანზე, როგორი ემოციური ფონი შეიძლება მას ჰქონდეს, ხო? რაზეა საუბარი, ეს აბსოლუტურად გასაგებია და მე დასაგმობი კი არა, პირდაპირ ბრძოლაა მაგის წინააღმდეგ, გამოსაცხადებელია. მაშინ ჩვენ ვართ აბსოლუტურად თანაზეა. ისევე როგორც პარლამენტს გულისხმობ და თქვენთვის აი რა რაციონალურია გაქვთ მაინც ესეთი განსაზღვრული როგორც მაკონტროლებელს ხელისუფლების იგივე პროკურატურის საგამოძიებო უწყებების რომ მოითხოვოთ პასუხი. რის შემდეგ გიტყვით რომ თქვენ ცოტა არ გაგვიანდებათ რა როდის ეთქვით ამას გამოძიებას. ალბათ ამას გუშინ და გუშინ წინდელ ამბავზე უნდა იქნეს მიცემული რაღაცა სავარაუდოა და როდის აგენტებად ეს ყველაფერი ეს იმდენად აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა ეს არის ის მაჯისემა რომლიდანაც ხელს არავინ არ აიღებს. არ არის აქ მარტო უმრავლესობაზე ან უმცირესობაზე ან არასამთავრობო ეს ზოგადი მორალური პრობლემაა რომელიც უნდა დაიძლიოს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში მე აი ამ განწყობით ვარ იყო არაერთი შემთხვევა რომელმაც თავისი დაღი დაასვა ჩვენ საზოგადოებასთან აი თქვენ თქვით რომ ძალიან ხშირად რაღაცები ავიწყდებათ ადამიანებსო რომ ის ვინ ჩაწერა ვინ აკეთებდა ამას და შემდეგ ეს ადამიანები გეუბნებიან და გიბრუნდებიან ხა აი ამ ერთ ნაწილს რომ დაუბრუნდეთ უკან რომ რა გვავიწყდება და რა არა მინდა რომ აი ამ 10 კაციანი სისტემას დაუბრუნდეთ და იმ პროცესს რომელიც სასამართლოს ირგვლივ ხდება, რასაც როგორც ეკაბესელი აღიქვავს მოხდა მის მიმართ ეს კონკრეტული ნაბიჯი შანტაჟის სახით. მე მეტყვით პირველ რიგში კითხოთ თქვენ პირადად ხედავდით თუ არა ამათ ადამიანში პრობლემას. 10- რამდენიმე ყველას ბუნებრივია ესეთი სიმძაფრით არ ეხება ეს თემა, თუმცა ეს ჩინჩალაძის ეგრეთ წოდებული გუნდი თუ სხვადასხვა შეფასებით კლანი თქვენთვის არის თუ არა მიუღებელი. საკითხი არის საკმაოდ არ არის მარტივი, არის მნიშვნელოვანი
და ბევრი მდგენელი აქვს, მოდით სია ესე აი რაღაც სიას თუ გავხდით ამოსავლეთ შინდლერის სიაზე უფრო მეტად ეს სია ახსენდება ხალხს პირველ რიგში. მოდი პერსონებზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ არა საუბარს კი არ გაურბივარ პერსონებზე უნდა ვილაპარაკოთ და ხალხია რომ ჩინჩალაძის სია გვარი სახელები ამ ადამიანების ასე შეწუხდა ჩვენი საზოგადოება, მაგრამ ეს ჩვენურალი არ არის. ეს დაჟირების ერთ-ერთი მომენტია, რომელიც როცა თავის ობიექტური მიზეზები გააჩნია და ამაზე უცებ ვისაუბროთ. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ამას აქ მინიმუმ 2 მდგენელი და ამ 2 მდგენელზე უნდა ვისაუბროთ მე და თქვენ ერთად ამ თემაზე. ეს არის ერთი სამართლებრივი მდგენელი, ამისი და მეორე ეს არის ემოციური მდგენელი, რომელიც პოლიტიკურ ჭრილშია გადასული და პოლიტიკური თემის ერთ-ერთ ნიადაგს წარმოადგენს დღევანდელი დღის წესრიგით, რაც საქართველოში სამართლებრივში თქვენ შეკავთ რაც გასაგებია, თქვათ იქ კრიტერიუმები არჩევის წესები და შემდეგ, მაგრამ ემოციურში შეკავთ თუ არა ამ კონკრეტული პირების ბიოგრაფია, რაც ამ ემოციებს იწვევს, მაინტერესებს. სახელიდანვე ჩანს, რომ ცხადია ამ თემაზე ის რაც ემოციური ფონი იყო და ემოციურმა ფონმა კონკრეტული ანუ რაღაც მოცემულობა შექმნა, ამ ემოციურ ფონზეც უნდა ვისაუბროთ. დავიწყოთ სამართლებრივი მდგენელით. სამართლებრივი მდგენელი არის შემდეგში. საქართველოს კონსტიტუცია იმით დავიწყებ, რომ ვენეციის კომისიის თავმჯდომარესთან თავმჯდომარეც არის ერთ-ერთ წევრთან ირაკლი ყობახიძეს მოუწია ძალიან დიდხანს ხვეწნა, რომ ჩაგვაწევინეთ, ანუ დაგვიწუნებთ ამ ჩანაწერსო, საერთოდ პარლამენტის ამოგდება უნდა და ვენეციის კომისიას და დატოვება მარტო იუსტიციის უმაღლესი საბჭოში. საბჭოს იქ მეორე ვარიანტიც იყო პრეზიდენტის შემოყვანა, მაგრამ რადგან საპარლამენტო რესპუბლიკა იყო პრეზიდენტი არ გამოდიოდა. ხო, ვინ გააკონტროლებდა პროცესს და აი ამ 1 საათიანი არგუმენტაციის მერე დავითანხმეთ ვენეციის კომისია და პარლამენტი გაჩნდა აქ. ეხლა იურიდიულ სამართლებრივად რა ხდება? პრეზიდენტი, რომელიც ასევე დისკრეციულად ის მას შეეძლო, თქვათ, მოეწვია, ჩაეტარებინა რაიმე სახის კონკურსი ან არ მოეწვია, ის დისკრეციულად ირჩევდა კონკრეტულ პირებს და პარლამენტში აგზავნიდა წინა კონსტიტუციით, პარლამენტში აგზავნიდა დასამტკიცებლად. ზუსტად ეს ფუნქცია, რომელიც არის დისკრეციული ფუნქცია, გადაეცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. მაგრამ განსხვავებით პრეზიდენტისგან, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ არ ჩვენ პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტი როგორ აკეთებდა, ფორმალურად რო აკეთებდა ამ ყველაფერს გასაგებია, მაგრამ მაინც აკეთებდა. აქ ეს ფორმალური მხარე არ იყო დაცული და სია ის დისკრეციული უფლება, რომელიც პრეზიდენტს ჰქონდა, გადაცემული იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე გამოიყენა და სია გამოაცხადა. ეხლა აქ ერთვება ემოციური მეორე მდგენელი, რომელიც რა თქმა უნდა ამბობს, რომ ჩვენ ესე არ გვინდა ამ კონკრეტულად მშრალად გადმოტანა იმის რა ქვია კონსტიტუციური ნორმის განმარტება, მოდი კრიტერიუმები დავაწესოთ, მოდი განსაზღვროთ და ღია და უფრო გამჭირველი გავაკეთოთ ეს პროცესი. თორე სამართლებრივი ფაბულა რაც გაკეთდა, ეს სამართლებრივი ფაბულა კონსტიტუციაში პირდაპირ წერია. ამას ვერაფერს ვერ უსწრებს. ეხლა მოვიდეთ, გადავიდეთ შემდეგი, რაც არის უფრო მეტად კიდე საინტერესო. აი, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ თქვენ აქ ისე მოყევით ამბავი, რომ როდესაც სესია მოვიდა, პარლამენტს უმალ ჩაერთო პროტესტი. პარლამენტს არ ქონია ერთმნიშვნელოვანი პროტესტი. პარლამენტი იძულებული გახდა ეს გადაედო ნახარა პროტესტი. ასეთი იყო ფაქტების თანმიმდევრობა. ეს არ ყოფილა ერთმნიშვნელოვანი პროტესტი. მშვენივრად მე პირადად მაქვს დაბეჭდილება, პარლამენტი ამას მიიღებდა, რომ არ ყოფილიყო ასეთი პროტესტი. თუ რამე არასწორად გონია, შეგიძლიათ შემისწოროთ. ნახეთ. ფორმალურ კონსტიტუციური თვალსაზრისით აბსოლუტურად ყველა ნორმა იყო დაცული ამ სიის აღმოტანამდე. ეს ფონი ეხლა ნახეთ რა სყვებიან იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები, რომ რაღაც სია ხელით დაწერილი უცებ შექმნილი ყოველგვარი კოორდინაციის წინასწარი ინფორმაციაზე რომ პასუხი გაიცეს, მაგითხვებზე რომ პასუხი გაიცეს, რომ შეიქმნა კითხვები, ესეთი კითხვები რო არ გაჩენილიყო. საზოგადოებრივი პროტესტი ამას რო არ მოყოლო და იმ კუთხით რომ კითხვებს ჩვენ სხვა კუთხითაც ვხედავთ. შესაძლებელია პროცესები სხვანაირად წასულიყო. ჩვენ არ სხვა თემაზე ვსაუბრობთ. ნახეთ, პარლამენტი რატო არის მაკონტროლებელი? ნახეთ, პარლამენტიდან ხანდახან პარლამენტიდან იწყება იმპულსი და ჩადეს ქვემოთ, ხანდახან ქვემოდან იწყება იმპულსი და ამოდის ზემოთ. ამას ეს ხანდახან ორივე ხდება და სადღაც იკვეთება ეს. არის თორე ეს სისტემა, რომელშიც ჩარევად საზოგადოებას არ უნდა ჭირდებოდეს, ბატონ დავით, რისთვის ყავხართ არჩეულები თქვენ? ჩვენ ხომ იმიტომ აგირჩიეთ თქვენ, მე აგირჩიეთ პირადად თუ არა ეს საზოგადოების უმრავლესობამ იმიტომ ხომ არ აგირჩიეთ თქვენ, რომ თქვენ აკონტროლოთ ეს პროცესი. რატომ ჭირდებათ მათი ჩვენ იმიტომ ვართ, რომ ჭიდაობა ამ თემას. ეს ჭიდაობა არ იყო. ეს არის კარგი პროცესი, ნინო. მე ადრეც ვთვლი, ეხლაც ვიმეორებ. ძალიან გულწრფელად ვიმეორებ. ევროპის, აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ზოგიერთმა გაიარა ეს პროცესი.
პროცესი. ეს არის პროცესი, როცა საზოგადოება და სახელმწიფო ერთად აყალიბებს და ერთად ქმნის რაღაცებს და ნაბიჯებს დგავს წინ. ესეც უნიკალური არ არის და ჩვენ ახალ ველოსიპედს არ ვიგონებთ. ხდება ესეთი პროცესები. აქ იბადება კიდე ერთი ნაბიჯი წინ დემოკრატიისკენ. ასე ხდება. ეხლა პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განაცხადი, მანამდე თუ არ ვწდები თვითონ საბჭომაც გააკეთა განაცხადი. მე პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განაცხადი, შემდეგ მოყვა უკვე ის მოვლენები, რაც მოყვა. ჩვენ პრინციპში ახლა ძალიან შორს წაგვიყვანს ამ თემებზე საუბარი, მაგრამ აი ემოციურ ნაწილს, რასაც თქვენ მხოლოდ ემოციურს უწოდებთ და ამას უკან ძალიან ვრცელი საქმეები აქვს. აი სწორედ ამაზე მინდა გადავიდეთ ახლა და არ მithქვამს რატომ გულისხმობ მე ემოციურ. მოდით თავი რომ დავანებოთ ცის შემადგენელებს, აი თქვენ ალბათ იცნობთ, არ ვიცი თუ იცნობთ მიხეილ ჩინჩალაძის პერსონას. თვითონ ვიცნობ, მაგრამ მის მოღვაწეობას იცნობთ? გამიგია. სმენია. რაკსმენია შეგიძლიათ მითხრათ? სმენია რომ იყო, სმენია, არა, ნახეთ, მე სმენია ის რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის პირობებში მთელი სისტემა ასრულებდა ამ რეჟიმის დავალებებს. მოდი გადავიდეთ ერთ წუთი. მიშენ ეხლა უხელხულიც არის ეს გვარების სახელებისა და არა, სვერპლებზე არ არის საუბარი. მე სხვანაირად დაგისვათ ახლა კითხვა, ნახეთ. დაწყებული სასამართლო სისტემიდან ну რამდენი ხა იქიდან თიძე ჩამოსათვლელი შეიძლება მაქსიმუმ 10 კაცი, რამდენი კაცი იყო, ვინც ჩაიდინა გმირობა, გაიხადა მანტია, წამოვიდა და უარი უთხრა ამბობს. დანარჩენი მთელი სისტემა მუშაობდა იმ რეჟიმში. ეკონომიკის სამინისტრო მუშაობდა იმ რეჟიმში. ფინანსთა მე ხა შემოგიტრიალებ და ესე გეტყვით. ფინანსთა სამინისტროს კონკრეტული ჩინოვნიკი, რომელიც იბარებდა 2011-12 წლებში ქართულში, ქართულს მიმართ გახსოვთ თქვენ რა მიმდინარეობდა და იბარებდნენ იმას რა ქვია ამ სიაში ამაგაცენ სიაში უამრავია ასეთი ვინც ამ თემაზე მიიღო სამინისტროებს კი ბატონო ეთანხმებით მიიღეს გადაწყვეტილება არა კანონიერი ვინც თუ კი ამას მეკითხებით თუ კი ვინმე გაცდა კანონს და თვითონ ის პირები რომლებიც ეკონომიკის სამინისტროში მუშაობდნენ ფინანსთა სამინისტროში ბევრი იყვნენ ასეულობით არიან ესეთი ადამიანები ვინც ზუსტად იცოდნენ რომ იმასთან ნოტარიუსთან რომ მიყავდათ და ხელს რო აწერინებდნენ კონკრეტულად ის ადამიანი შეიძლება ფაქტით გარდაცვლილი ჩინჩალაძე კი არ ვიცა სხვა რამე მინდა აგეხსნათ რომ ეს იყო სისტემა და ეს სისტემა უფრო ჰუმანური უნდა მოდი ახლა არა და ჩინჩალაძის შესახებ კითხვები არ დავსვა ჩინჩალაძეს ეწუთ დავანებოთ თავიდან მე შემოვიდა რომელიც ხდება უზენაესი სასამართლოს მერე შემოვიდა ინსტიტუცია შევხედო მეუბნებით რომ შევხედო ზოგადად როგორ გავაკეთოთ ეს ბატონო მაგას არ გეუბნები გამორიცხულია ვერ შევხედავთ ვერაფერს ვერ შევხედავთ ზუსტად ამ პრიზმაში უყურებთ პროცესს მას შეუძლია იმუშაოს რა ვიცი მაღაზიაში, ბიზნესში, სადაც უნდა, მაგრამ არასასამართლოში ნახეთ, მოგიყვეთ მისი საქმეები? გავაგრძელო, ნახეთ რას ვამბობ. თუ იცით მისი საქმეები? მისი საქმეები, მისი პიროვნებაა და მისი პირადულია გარდა იმისა, რაც საჯაროა და ყველამ კარგად იცის. ეხლა მეორე საკითხზე მე ინსტიტუციაზე მინდა დაგელაპარაკო და თქვენ გვარებზე სახელზე მეუბნები. ინსტიტუციებზე ვერ ვისაუბრებ, ვიდრე არ მივხვდებით, რომ ამ ინსტიტუციების თქვენ გაქვნება ჩაბარების კონკრეტულ კეთილსინდისები. მე 2000 წლიდან ჩემი საადვოკატო პრაქტიკიდან გამომდინარე მაქვს ბედნიერება სასამართლოსთან ურთიერთობის. ძალიან მოკლედ გეტყვი რა. მე გამოვიარე შევარდნაძის პერიოდის სასამართლოც და ზუსტად მახსოვს რომ ის იყო კორუმპირებული სასამართლო. იშვიათი გამონაკლისის გარდა იქაც აი ეს თითებზე ჩამოსათვლელი ადამიანების გარდა რომლებიც ყველა მიცოდა, თელმა საზოგადოებამ მიცოდა რომ ისინი განსაკუთრებულები იყვნენ, ან დარდარჩნენ საერთოდ სისტემაში და წამოვიდნენ, ეს იყო კორუმპირებული სასამართლო. მოვიდა მიხეილ სააკაშვილი, მოახდინა დემონტაჟი მთლიანად ამ სასამართლოსი და შექმნა ისეთი სასამართლო, რომელიც იყო აბსოლუტურად დაქვემდებარებული მიხეილ სააკაშვილს. 2012 წელს ჩვენ რას ვაკეთებთ მაგაზე ვილაპარაკობთ. 2012 წელს ქართულმა ოცნებამ ეს წნეხი მოხსნა. ჩვენ ქონდა ორი არჩევანი. ჩვენ ან უნდა იგივე გზაზე წავსულიყავით, რაც გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა და ყველა მოსამართლე უნდა გაგვეშვა სახში ნინო, იმიტომ რატო ნახეთ არაკეთილსინდისი ადამიანებზეა საუბარი, რატომ არ უნდა გაგეშვათ, რატომ არ უნდა ამოგეცოთ. აი მაგალითად მე ვიცი რომ თქვენს მეუღლესაც აქვს სურვილი რომ იყოს მოსამართლე კეთილსინდისი, რატომ არ უნდა იყოს სრულიად ახალი მოსამართლეთა კორპუსი, ხო? კი ბატონო. რატომ არ უნდა იყოს სრულიად ახალი, ვისაც არ ქონია ხარვეზები, თქვა ბიოგრაფიული, ხო? კარიერული. რატომ არა? გადანიშნაზეა საუბარი ბატონ დავით თქვენ აიღეთ და ეს ადამიანები გადანიშნეთ და მიეცეთ მუდმივი თქვენ პერსონალურად სასამართლო ხელისუფლებაზე და როდესაც ეს ხალხი მუდმივად დაინიშნა მე არ მახსოვს აგორებული პროტესტის ტალღა აი ეხლა არ მომხდარა ეს ამბავი კაცო როგორ არ გახსოვთ ეხლა არა რუსეთის არ ვამბობ იგივე ჩინჩალაძე იგივე ის გვარები იქიდან დაინიშნენ თქვენ რატომ არ გახსოვთ ბატონ დავით სხვა რამე მე მახსოვს მე
მე სამაგიეროდ იცი რა მახსოვს ნინო 2012 წელს მაშინ როდესაც ეს წნეხი მოიხსნა სასამართლოს მან აი რატო არა უცხოური ორგანიზაციები დადებით შედეგს აი ამ ემოციური ფონის მიუხედავად დადებით ამპლუაში წარმოადგენენ სასამართლოს ყველა კვლევაში. რატოა ეს? რომელში ბატონო? აი Heritage Foundation-მა გააკეთა ეს ყველაფერი წინა წელს, ეხლა რაღაც ერთი საფეხურით უკან დავიხიეთ, მაგრამ ეს არის რადიკალური განსხვავება 2012 წლამდე არსებულ მონაცემთან. ეს არის რადიკალური, იცით რატო? ისინი პერსონალებს არ უყურებენ. ისინი უყურებენ შედეგებს და შედეგი არის 600-ჯერ გაზრდილი გამომართლებელი განაჩენი. აღდგენილი სამსახურში სახელმწიფოს წინააღმდეგ მოგებული საქმეები და ძალიან ეს გამოიწვია თავისუფლება. საკვანძო საკითხებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურად ხელისუფლებისთვის. წნეხი მოხსნილი ერთმნიშვნელოვნად არ არის. ნუ მე არ ვარ მაგაზრის. მე ვარ აზრის, რომ წნეხი სასამართლოზე მოხსნილია. სასამართლოზე წნეხი მოხსნილია. კაბელების საქმე, რუსთავის საქმე, რომელიც გააგე პროტესტად სტრასბურგის სასამართლოში. რუსთავის საქმეზე ვისაუბრებთ, უგნებოდ. არა, საქმეზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ, მაგრამ მე ვიცი ერთი და საზოგადოებაც იცის ერთი, რომ სტრასბურგის სასამართლომ შეაჩერა ხომ ეს პროცესი და გითხრათ, რომ ზედმეტი მოგივიდეთ და ეს თქვენ გამოიყენეთ როგორც პოლიტიკური. ნუ ისე იყო წარმოქმნილი ყველაფერი, რომ თვითონ მედია იკეტებოდა და ცხადია, ხა ასე ჩვენთვისაც რო წარმოედგინათ, ჩვენც იგივე ასე იყო და იმიტომ მიიღეს მით თუ არ ვწდები დამფუძნებლის შესვლაზე იყო საუბარი. მაგრამ წარმოდგენა მხოლოდ ერთი წყაროთი არ ექმნება სასამართლოს. როდესაც შეიძლება ქუჩაში გამოიწვიოს არეულობა და ქაოსი ცხადია ეხა ევროპული სასამართლო ასე უყურებს. ეს თქვენი ინტერპრეტაცია ევროპული სასამართლო უნებრივია ფაქტებზე დაყრდნობით აკეთებს გაწყვეტილებას, მაგრამ თქვენ მაინც იცით რომ ეს ისე მოდით ჩაუღრმავდეთ პერსონალიებს. მე მაქვს სურვილი ამ თემას მაინტერესებს თქვენ ემხრობით თუ არა მიხეილ ჩინჩალაძის მუდმივ მოსამართლეობას უზენეს სასამართლოში. თქვენ ბრძანეთ რომ ჩვენ ვაკეთებთ კრიტერიუმებს. დიახ. ეს არის სწორედ ის პრიზმა, რა პრიზმაშიც უნდა გაიაროს ნებისმიერმა მოსამართლეობის კანდიდატი. ნახეთ, კრიტერიუმები ერთია, ძალიან მნიშვნელოვანია. არა, ჯერ არ დაგვიდგენია და როგორ გითხრათ ერგება. ცოტა ხარ გაგიზრდათ ეს პროცესი, ეხლა რომ ადგენთ ეს კიდე ცალკე თემა, მაგრამ არა, აი პირებს, რომლებსაც აქვთ უამრავი კომპრომისი. და ბიძინაშვილმა თქვენი გუნდის ლიდერმა მურუსიძის მაგალითზე უწოდა მსხვერპლები. თქვენს მიგაჩნიათ, რომ ეს ადამიანები შეიძლება სისტემაში დარჩნენ? თუ ისეთი კრიტერიუმებია გასაკეთებელი, რომელიც გამორიცხავს ამ რისკს მომავალში? 260 თუ 280 მოსამართლეზეა საუბარი, რომელიც ჩატარებულმა კონფერენციამაც მიიღო გადაწყვეტილება და ეს ადამიანები თავის დროზე განამწესა იქ, სადაც განამწესა. ეს არის მათი გადაწყვეტილება. ჩვენ დავიწყეთ იმით, რომ ადამიანებს სასამართლოს მივეცეთ თავისუფლება. ყველაფერი რაც თუ რამ პლუსი არსებობს ამ კუთხით, ეს არის თავისუფლების შედეგი. ჩვენ შეგვიძლია სხვანაირადაც მოქცეულიყო. და ამისი არაერთი პრაქტიკა არსებობს. მე ნახეთ რატომ კითხულობ ამას. დაბარებების, შანტაჟის მოსამართლეებს რა სახითა თავისუფლებდა კუბლაშვილი, მიხეილ სააკაშვილის დროს იცი? ადრე იყო. ძველი ამბავია, არ მოგვეწონა. გაგუშვით ხელისუფლება. მიეცა სასამართლოს იმის საშუალება, რომ თვითდუღილი მომხდარიყო და თვითონ მიეღო. დუღილით გადანიშნეთ პროცესში ადამიანები ნახეთ თითოეული მოჯახს რომელთანაც არის დაკავშირებული თუნდაც ინდივიდუალური кейსი რომელიც ამ ადამიანებმა განიხილეს ეს არის ძალიან მე მესმის მე ეს ემოციური ფონი მე არ დამსრულები ამაზე საუბარი მე მესმის რომ აქ გარკვეული კითხვის ნიშანი და შეუთავსებლობის მომენტი არსებობს ეს არის ამ საზოგადოებისთვის მდგენელი დღეს ამას როგორ გავექცევით ჩვენ ვერ გავექცევით მაგრამ არის მეორე კიდევ საკითხი არსებობს მართლმსაჯულება არსებობს კონსტიტუცია, არსებობს კანონი, მაგრამ კიდე იცით რა არსებობს? ელემენტარული 4-5 წლის ისტორია იმის ხედვა, რომ დამოუკიდებელი სასამართლო, როდესაც წნეხს მოხსნი, ის ჩვენ ახეთ რაზე ვსაუბრობთ? კრიტერიუმებს ჩადგენთ, ხო? გერმანიის შემდგომ მოსულმა ხელისუფლებამ თვითის კორპუსიც კი, რომელიც ასრულებდა მაშინდელი გერმანიის ხელისუფლების ბრძანების ძალიან დიდი ნაწილი თუ არ ვწდები 50-60%-ზე მეტი ნაწილი დატოვა. მე ვერ შეგეკამათებთ ახლა თემაზე არ შემისწავლია ამ ერთერისთვის, მაგრამ ინსტრუმენტებად ჩათვალა ძალადობის. ანუ თქვენ მაინც მიდიხართ იქითკენ რომ ვთქვათ ეს კონკრეტული პირები შეიძლება იყვნენ ინსტრუმენტები და ამიტომ მე მივდივარ იქამდე, რომ ჩვენ ვადგენთ კრიტერიუმებს
დავიწყოთ იქიდან რომ სასამართლოს მიეცა თავისუფლება, მას მიეცა კონსტიტუციური გარანტიები რომ დისკრეციულად წარმოადგინოს ის ადამიანები, ვისაც ჩაქმნის უბრალოდ, მაგრამ აქ არის ძალიან სერიოზული ფილტრი, რომელიც კეთდება კრიტერიუმების სახით. ეწამი კრიტერიუმებს თავი დავანებოთ. აქ არის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, აქ არის სესია, აქ არის ფართოდ გაშლილი კარები ყველა დაინტერესებული პირისთვის. აქ არის ეს ამ ადამიანებმა კითხვებს უნდა გაცენ პასუხი. კიდევ რა ნახეთ ბატონ დავით. ვინც არ უნდა იყოს, პეტრიაშვილი იქნება თუ პავლიაშვილი. თქვენ შეგიძლია მოგზავნდეთ და კითხოთ რა თქვენ იქ რომ მიდიხართ, გაქვთ ამისი უფლება. ეს არის ღია საჯარო პროცესი. ეს საზოგადოების გარეშე არ ჩაიმოს. რომ აქვთ ამისი უფლება. ნახეთ მე უფრო რაში შემაქვს ეჭვი და მაქვს ამ ეჭვის ლეგიტიმური საფუძველი. რომ თქვენ კრიტერიუმებს სავარაუდოდ შესაძლოა ისე მოარგებთ ამ ადამიანების წინსვლას. ნახეთ რა მაძლევს ამის საფუძველს, რომ მიხეილ ჩინჩალაძის გავლენიან თანამდებობაზე დასანიშნად მიღებული გადაწყვეტილებები გაქვთ ასეთი 4 სხვადასხვა 2016 წლის 29 დეკემბერს მაგალითად. მიხეილ ჩინჩალაძისთვის უზენაეს სასამართლოს მოსამართლის 10 წლიანი უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე რამდენიმე თვით ადრე. მესამე ტალღის კანონპროექტში დასკვნით ეტაპზე პროცედურული ხარვეზებით შეტანილი იქნა შესწორება, რომლითაც განისაზღვრა უზენაეს სასამართლოს მოქმედი ყოფილი მოსამართლეების გამოსაცდელი პერიოდის გარეშე უვადოდ გამწესების შესაძლებლობა. და ეს კონკრეტული პირი ამ კონკრეტული ცვლილებით, რამდენიმე დღით ადრე მოხდა ეს ამბავი, შემდეგ გაძრა თანამდებობაზე. შემდეგი 2017 წლის 11 მაისის იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ დახურული გასაუბრების შედეგად მიხეილ ჩინჩალაძე თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლედ უვადოდ დანიშნა. 2017 წლის 25 მაისი ვალერტ ცერცვაძემ თავმჯდომარის უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე 4 თვით ადრე სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარემ თანამდებობიდან გადადგომის შესახებ განაცხადა. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რომ ხელისუფლება ხელს უწყობს ამ პირების კონკრეტულ ადგილებამდე მიყვანას. მეცნობდა რომ მათი კონკრეტული ბიოგრაფიიდან იქნებოდა საკითხები, რომელზეც თქვენ გექნებოდათ საუბარი, მეც დავიკითხავდი და მეც მეწოდებოდა კონკრეტული ამბები. მაგრამ ესენი არ ვიცი, ამიტომ მაგაში ვერ შეგედავებთ. ბატონ დავით, აი ნახეთ. მაგრამ ფაქტებზე ვისაუბროთ და ვისაუბროთ იმაზე, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. ქვეყანა საერთოდ დიდი სიამოვნებით გაგატანთ, იმიტომ რომ მე რატომღაც მგონია რომ თქვენ ეს იცით, მაგრამ თუ თქვენ ეს არ იცით აუცილებლად გაეცანით ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ თქვენ ეს გადაწყვეტილების მიღების შეიძლება მეც ვიტყვი პასუხს აუცილებლად. ამას აუცილებლად წავიღებ, მაგრამ გეტყვით ეს რაღაც. ჩვენ როდესაც ვაშენებთ ქვეყანას და გვინდა რომ ქვეყანა ავაშენოთ, ქვეყანა უნდა აშენდეს ისე, როგორც ქვეყანა შენდება. ქვეყანა შენდება კანონით და წესით. ქვეყანა უკანონობით და ქაოსით და მხოლოდ ემოციით არ შენდება. ამიტომ არის სწორედ რომ კანონი უნდა იყოს ისეთი, რომელიც ემოციურ ფონსაც გაითვალისწინებს და ისე გააკეთებს არჩევანს, სწორ არჩევანს, თავისუფალი, არაკორუმპირებული პოლიტიკური წნეხისგან განთავისუფლებული სასამართლო, რომელსაც ვაშენებთ. დღეს ბევრი გამოწვევა არსებობს. ეს არის საფუძველი თითოეული მოსამართლის ბიოგრაფიული შტრიხები, რომლის საფუძველი არ არის იმაზე, რომ ეს ადამიანები იქნებიან აუცილებლად წარმოდგენილი ჯერები. შეგიძლიათ მითხრათ, მეორე შეიძლება იყოს გარანტია არსებობს, რომ ეს ადამიანები ისევ არის შემოვლენ უკან სურვილი რომ გახდნენ უზენაეს სასამართლოს წევრები. ნინო, ჩვენ როგორც პარლამენტი ცხადია განვიხილავთ იმ კრიტერიუმების გათვალისწინებით, რომელსაც მივიღებთ და ორგანულ კანონში შევიდათ, სადაც ფართოდ არის ასევე კარი ღია და ეს პროცესიც გამჭირვალეა კრიტერიუმების დადგენის. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა კომუნიკაცია არსებობს პარლამენტსა და იუსტიციის საბჭოს შორის. მე ვარ იურისტი და მე სამართლებრივ საკითხებზე შემიძლია საუბარი, სამართლებრივად ეს საკითხი როგორ არის გითხარით და რაც შეეხება პოლიტიკურ მდგენელს, პოლიტიკური მდგენელია სწორედ ის, რომ გაჩერდა სიის შემდგომი განხილვა, მიიღო მხედველობაში ის ფონი, რომელიც ამ სიტუაციამ შექმნა, ის არის ცხადზე ცხადი და კრიტერიუმების მეტი ღიაობის, მეტი გამჭვირვალეობის გზით და იმ შეთანხმებული წესებით, რომელიც იქნება საერთოდ და შეთანხმებული ყველასთან, მოხდება ამ კანდიდატების არჩევა. რაც არის მათი დისკრეცია, კანონი ესეთი. ტაბულამ გადაიღო ეს ფოტო სხვათა შორის, როდესაც იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი მოადგილე მწარიაშვილი ხვდება ერთ-ერთ ადგილას თბილისში, უვადოდ დანიშნულ მოსამართლეს ლევან მურუსიძეს, მიხეილ ჩინჩალაძეს, მიქაუტაძეს, ცერცვაძეს. და შემდეგ, როდესაც მას ეკითხებიან, რუსთავერმა კითხა, რომ რაზე საუბრობ, ისინი ეუბნება, რომ თემა თუ გაინტერესებთო, ჩვენ მეგობარს ოჯახის წევრი გარდაეცვალა და ვისაუბრეთ იმაზე, წავსულიყავით თუ არა დღეს, მივიჩნიეთ, რომ დღეს გვიანი იყო და დავიშალეთ. გჯერათ? ერთ საკითხია, ნინო,
რატო ხდებიან ადამიანები ერთმანეთს ჯერ ერთი მათ უნდა ვკითხოთ. მეორეც არის სპეკულაცია აუცილებლად ამ თემის დაკავშირება რაღაც ისეთ საკითხთან, რომელიც მურუსიძე, ჩინჩალაძე, მიხაუტაძე, ცერცვაძე ხო რა აქვს ამ ადამიანს მეგობრობა ამ ხალხთან და პრობლემაა. და თუ ისინი არ საუბრობენ ისეთ რაღაცაზე, რადგან არ უნდა ისაუბრონ, ხა თუ იმეგობრონ, აუქნათ, კიდე კენს ქვეშ დადგნენ და კიდე კაფეში წავიდნენ, ხა ესეა. ყველგან მასეა, მაგრამ მათ წესი უნდა დაიცვან, რაც არსებობს ყველასთვის, ჩემთვისაც და თქვენთვისაც. კარგით, მოდით ჩვენ უკვე უნდა დავასრულოთ, მაინც მაინტერესებს ბოლოს უამრავი კომენტარი მაქვს თქვენივე თანაგუნდელების, ვინც აპროტესტებს ამ კონკრეტული პირების, როგორც თქვენ თქვით, ეს ვისაც ემოციური ნაწილი აქვს ძალიან გამძაფრებული აი ამ პროცესში. მათ შორის თქვათ, აი ეგერ მაქვს ლევან გოგიჩაიშვილი, ლევან კობერიძე, ასევე თქვათ კი, რამდენიმე მქონდა ახლა უცებ ვეღარ ვიპოვე აქ. ისინი ბექანაცვლიშვილი, ხო? ამბობენ რომ პირდაპირ შეიძლება ეს გახდეს მომავალი დაშლის საფუძველი, გასვლის უმრავლესობინა და ასე შემდეგ. მაინტერესებს ეს შეიძლება თუ არა რეალურად დადგეს, რამდენად პრინციპულია მეორე მხარე და ყავს თუ არა აი ამ პროცესს ჩინჩალაძის მხარეს მხარდამჭერები სერიოზული გუნდის შიგნით. თქვენ რა იცით და როგორ იცით? მე ვიცი ის რომ უმრავლესობა მიიღებს ნებისმიერ გადაწყვეტილებას ისაც შევხვდებით ჩვენს ანუ უმრავლესობის თაობაზე და ეს იქნება გუნდის შიგნით მიღებული გადაწყვეტილება. მე ვიცი ის რომ რაც ლევანმა თქვა ამას ემოციის გარეშე ადამიანი ვერ მოусმეს და რაც ლევანი გამოხატავს ზოგადად ციხესთან ამ პეტენციალურ სისტემასთან დაკავშირებით თავის ემოციას რაც მას ჰქონდა სამწუხარო იმ რეალობიდან გამომდინარე რომ ეს იყო საშინელი ძალადობრივი რეჟიმი ცხადია ამას ყველაფერს სასამართლო უწყობდა წინ და ეს ვიგულისმა მე ემოციური ფონი მშრალად არ მithქვამს მთელი იმ დგენელის გარშემო ეს დგენელი არსებობს მაგრამ არის მეორე საკითხი რომელთან მიმართებაშიც ჩვენ უნდა ვიყოთ არა მხოლოდ ემოციით დაკარნახევი მეთქი მე ეს ვიგულისმა ამიტომ არსებობს კანონი ამიტომ ვმუშაობთ იმისთვის რომ დადგინდეს სწორი კრიტერიუმები რომელიც სწორ შეფასებას მიცემს კრიტერიუმების ფარგლებში რა ვქნათ ეს არის კონსტიტუციური უფლება ნახეთ ეს არის მათი კონსტიტუციური უფლება ისე ნუ გამოიყვანს რომ მე კონსტიტუციური მეწესრიგის წინააღმდეგ დაკავშირებით გისვამ კითხვებს მე მაინტერესებს უფლებასო წარმოადგინო მაგრამ თქვენ ხელთ არის კანონმდებლობა რომლის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ყველაფერი მათ შორის რეალურად შეცვალოთ ეს სისტემა ჩვენი ინიციატივა რო არ ყოფილიყო ნინო და იმის ვენეციის კომისიის რჩევადარიგებას ბოლომდე რო აყოლოდით შეიძლება ეს დამცავი რგოლიც კი არ ყოფილიყო ამაზე დავითანხმეთ ჩვენ ანუ ეს თემა როგორც არ უნდა ყოფილიყო პარლამენტის თავმჯდომარემ მთლიანად პარლამენტმა და უმრავლესობამ ჩვენ ამ მანდატით რომელიც მონიჭებული გვაქვს საზოგადოების მიერ ბოლომდე სწორედ უნდა ვისარგებლოთ და გამოვიყენოთ მათ შორის ყველა ინსტიტუტის მშენებლობა ბოლომდე მშენებლობის დასრულება და თავისუფლების მოპოვება არის ამ მანდატის შემადგენელი ნაწილი ყველა იმ მომენტის გათვალისწინებით რა თქმა უნდა რომელიც საზოგადოებას აქვს. თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ამ კრიტერიუმებში უნდა იყოს მკაფიოდ ნათქვამი რომ ბიოგრაფიული საქმიანი ხარვეზების მქონე ადამიანები ვეღარ უნდა ხდებოდნენ სიაში რომელიც უვადოდ განსაზღვრავს მოსამართლის სტატუსს. კრიტერიუმები იქნება ისეთი როგორიც ისი გაკეთების საშუალებასაც კანონი თქვენ პირადად როგორ ფიქრობთ? მაქსიმუმი იქნება ამ კრიტერიუმების გათვალისწინებული, რასაც კანონმდებლობა იძლევა. ხო კანონობას იქ და დისკრიმინაციას იქ ვერ ჩავწყეთ. ჩაიწერება ის რისი უფლებაც არის. ეხლა რო ვისაუბრო მე ამ კრიტერიუმებზე არც თლიანი მონახაზე ამისი გარკვეული არსებობს, მაგრამ თლიანი არ არის. თქვენ პირადი აზრი მაინტერესებს უფრო როცა მოსკითხულობთ. ჩემი აზრით, ეს არის სამართლებრივი საკითხი და ჩვენ სამართლებრივად უნდა შევხვდეთ ამ საკითხს. სამართლებრივი საკითხი, რომელსაც თქვენ დაადგეთ როგორც ნორმას, ხო? კონკრეტულ кейსზე არსებობს კითხვის ნიშნები ვიღაცის მიმართ, ესეთი кейსები და ვამბობთ რომ ისინი თქვა დამნაშავეები არიან, მოდი ესე ვთქვა, პირობითად ცოტა კაცრი და მუქი ფერები წარმოადგენთ. ამ პირების მიმართ შესაბამისი პროცედურები არსებობს. უნდა იყოს განხორციელებული ეს პროცედურა. თუ ესეთი ბრალდება ამ ხალხის მიმართ არ არსებობს, მაშინ კრიტერიუმი არის კრიტერიუმი. ის განსაზღვრავს საქმიან რეპუტაციას, რომლის შემადგენელი ნაწილი შეიძლება ეგეც იყოს. ეს განსაზღვრავს იმას მუშაობის ვადას, ინსტანციების მიხედვით და ასე შემდეგ. გასაგებია, თუმცა გავგებარია ჩემთვის მაინც თქვენ აი ამ კონკრეტული პირის, მაგალითად თავი დავანებოთ დანარჩენებს მიხეილ ჩინჩალაძის ბიოგრაფიით ხართ მე არ მინდა არავის მიმართ ვიყო დისკრიმინაციული, არც მათ შორის მიხეილ ჩინჩალაძის მიმართ. მე პიროვნებებზე არ ვილაპარაკებ, არავის არაფერი არ მithქვამს, მე ვსაუბრობ ინსტიტუციაზე. ინსტიტუცია
ოპოზიციას აქვს წარმატებები და პრობლემები, მათ შორის. წარმატება არის ისეთი, რომელიც არის დანახული, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო მეგობრების მიერ, მაგრამ ეს ყველაფერი არის იმიტომ დანახული, რომ ამას პოლიტიკური მდგენელი გამოცვლილი ჰქონდა. პოლიტიკური მდგენელის ფონზე ეს ემოციური ფონი. პასუხი ვერ მივიღებთ, რომ არ გინდათ რომ მიპასუხოთ ამ კონკრეტულ პირებს, მიიჩნევთ თუ არა უვადო მოსამართლეობის ღირსად. მე პასუხობ ზუსტად იმას, რასაც ვფიქრობ, რომ ჯერ მე იმ კრიტერიუმების მიხედვით მივიმსჯელო მე ასეთ პირებზე არიან თუ არა ამის ქალაქის მოინტერესებს თქვენს კრიტერიუმები შინაგანად გაქვთ თუ არა რაღაც დაკვეთა ხომ ხადია მე ჩემი მონახაზე ამისი მაქვს მაგრამ ახლა აქ რომ თქვენთან ვისაუბრო ეს ყველაფერი იქ სადაც მე ვმუშაობ ამ კომისიაში წამოვიდე მაშინ აღარ ვიმუშაო და იმიტომ რომ ჯერ არ შევთანხმებულ ვართ რატო უნდა ვისაუბრო მე თქვენ მინიშნებები გითხარით რაზედაც აქ რაზე შეიძლება იყოს ლაუბარი მათ შორის მეტი ეგეც გითხარით მაგრამ მეტი ვინ საუბრობს მიდის არა ვინც ღიაობას ინარჩუნებს საზოგადოებასთან მიდის და თვითონ პოზიტიურად ვიტყვი სპეკულაციაა თქვენ რასაც ამბობთ კარგით მაგრამ კი ბატონო თქვენ თქვით უბრალოდ არა მე აბსოლუტურად სხვა რაღაცას გეუბნებით მე გეუბნებით რომ კრიტერიუმები დადგენდება და კრიტერიუმები იქნება ისეთი ჩვენ ქართულ პრაქტიკას მარტო არ ვიტანოთ იქ არის ევროპული პრაქტიკა იქ არის წარმატებული მართლმსაჯულების მქონე ქვეყნების პრაქტიკა საიდანაც ჩვენ საუბრობთ 26 მაისის გირგვლიანის და მძიმე საქმეებზე 2012 წლის საარჩევნო პროცესების კონტროლზე და კონტროლში სასამართლოს ჩართულობაზე მათ შორის ქართულ საქმეებიც კი ბატონო არ იყო დაგვაკავშირებელი ამ ადამიანების მიერ მაგრამ მესმის ის რომ ეს იწვევს ემოციურ ხო იწვევს ემოციურ ფონს ბუნებრივია მაგრამ ამ ყველაფერს ასევე მეორე მდგენელიც და ორივე უნდა დავინახოთ კარგით მადლობა დანარჩენი აუდიტორია განსაზღვრავს თქვენი პასუხების შინაარს და შედეგებს მადლობა დავით მათიკაშვილს ქართული ოცნების იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის პარლამენტის ქართული ოცნებიდან ბიძინა გეგიძე ჩვენი შემდეგი სტუმარი საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის თავმჯდომარე მაია მწარიაშვილი თბილისის ყოფილი პროკურორი ნაზი ჯანეზაშვილი იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი დავრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამაში ჩვენ დავბრუნდით ეთერში ბიძინა გეგიძე საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის თავმჯდომარე ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მადლობა ბატონო ბიძინა რომ მომზადდით და გვიპასუხებთ კითხვებზე ჩვენ ვსჯელობდით სასამართლოზე და ვსჯელობდით ამ თემას მოყოლილ ძალიან უმძიმეს თემაზე მძიმეზეც კი არა უმძიმესზე რასაც ქვია პირად ცხოვრების სამსახური მასალის გავრცელება პირველ რიგში მინდა კითხოთ რა ჭირს ქართული ოცნების ხელისუფლებას ისეთი რომ ვერაფრით ვერ გაწია შორს თავისგან ვერ მოახდინა დისტანცირება აი ამ ამორალური პროცესისგან, რასაც ნიშნავს ჩაწერილი მასალების გამოქვეყნება. გავიგე, რომ ძველი ჩანაწერები ქვეყნდება ახლა, მაგრამ ქვეყნდება აშკარად პოლიტიკური დანიშნულებით. მოგესალმებით, მაყურებელს მივესალმები. ეს თემა თვითონ რაც არის, თქვათ, პირადი ცხოვრების ხელყოფა, პირადი ცხოვრებაზე მასალების გავრცელება, ეს არის მე ძალიან მიჭირს ამ თემაზე ლაპარაკი, საერთოდ ამას შეფასებაც კი ჩემთვის ცოტა რთულია, იმდენად მიუღებელია. იმდენად რა ვიცი, გუშინდელია და იმდენად დღეს რომ კიდევ ერთხელ თემა იყო, ეს დაიწყო მოსამართლეების თემა, უზენაეს სასამართლოში წარსადგენი მოსამართლეების სიით და მივედით სადამდე. აი ხა ლაპარაკობთ, თქვათ, ისევ ეს რო გვეგონა რომ გავიარეთ, დავივიწყეთ პირადი ცხოვრების დაცულობაზე. მიუღებელია, ამაზე რძენია, აი ეს ერთ სიტყვაში, მე აღარ მინდა ამაზე გავაგრძელო ლაპარაკი, ეს არის ამაზე რძენი. შეფასება გასაგებია. თუმცა ხელისუფლების პირობებში ხდება ხო ეს, რომ კონკრეტული ხელისუფლების და არა პირველად. ჩვენ არ გვინახავს დამკვეთი დასჯილები. ჩვენ არ გვინახავს ამ თემაზე რაღაც დამშვიდებული საზოგადოება, რომ ეს აღარ მოხდება. არის თუ არა ეს ხელისუფლების უდიდესი პასუხისმგებლობა და უკვე მისი ლიდერების, პოლიტიკური გუნდის, მათ შორის აი კეთილსინდისიერი ადამიანებისაც, ვინც ძალიან აღშფოთებული ხართ აი ამ საკითხით. ხელისუფლების პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ პროცესმა მოიტანა ეს მოიტანა პროცესმა, მოსამართლეების პროცესმა მოიტანა აი ეს ყველაზე ასე ვთქვათ, რაც აღმაშფოთებელია პირადი ცხოვრებაში ჩარევა. პროცესმა მოიტანა არა მარტო ეს, პროცესმა მოიტანა ჭორები, პროცესმა მოიტანა რაღაც ვინმის ბოდიში მოუხადა, პროცესმა მოიტანა ყველაფერი ნეგატივი.
აი მხოლოდ ნეგატივი. ღირდა ამათ ეს პროცესი ახლა კითხვა ჩდება. ეხლა პროცესი იყო მოდი ესე ვთქვათ რა, როდესაც დაწყებისთანავე იყო მიუღებელი პროცესი, მაგრამ ნუ გაჩნდა საპროტესტო ასე ვთქვათ მუხტი იმისა რომ შეცდომით დაიწყო. შეიძლება და იმ მომენტში, როდესაც იუსტიციის საბჭომ შემოიტანა ეს სია რაღაც ბოლო ახალი წლის წინა დღეებში, ნუ აი შეცდომა, ხო შეიძლება და გვეთქვა რა შეცდომა დაუშვა და ნუ რა მოხდა მე შეცდომა დაუშვა და შემოიტანა. იქ დახვდა ძალზე მტკიცე, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა და შეჩერდა, აღარ იმ სესიაზე განხილვა აღარ ამას იურიდიული კომიტეტში მომხდარი მთელი ეს პროცესები ყველას კარგად გახსოვს და შედეგი იყო ის, რომ შეჩერდა რაც თავარი ეს არა შეცდომით, ასე ვთქვათ, შემოტანილი სია. ამის მერე გადაიდო საგაზაფხულო სესიამ და ამის მერე უნდა დაწყებულიყო ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, როდესაც ვლაპარაკობთ. ხელისუფლებას უნდა დაიწყო პროცესი, რომელიც უნდა ყოფილიყო ღია, გამჭვირვალე, კომპეტენტური მენეჯმენტი ჭირდებოდა, შესაბამისი კომუნიკაცია, დინამიკა, პოზიტივი ჭირდებოდა იმას ყველაფერს, რომ აი ეს რაც მოხდა, რომ დარჩენილიყო, რომ აი შეცდომა დაუშვა, თქვათ იუსტიციის საბჭომ, ან ადამიანების ჯგუფმა მიიღო ამაზე, თქვათ ისეთი მტკიცე წინააღმდეგობა და აი ხელისუფლებამ გამოიტანა აქედან სწორი დასკვნები და შექმნა პროცესი პოზიტიური პროცესის გარეშე ვერ იქნება ერთგება პოზიტიური შედეგი. ეს არის 2x2 4. ამიტომაც მე პირადად აი ამის ასე ვთქვათ ინიციატორი ვიყავი რომ მოდით პოზიტიური პროცესი პარლამენტის თავმჯდომარეს პარტიის თავმჯდომარე პროცესი გავაკეთოთ პოზიტიური პროცესი ღია და გამჭვირვალე. აი ხო რა ხდება ადამიანი აი გამოდიან აი ვთქვათ იქ ბოლო შეხვედრა რო იყო რედისონში სამუშაო ჯგუფის ფორმატში ერთხელ მოხდა ეს შეხვედრა ძალიან რაღაც იქ მონაწილე სუბიექტებმა დატოვეს, მიატოვეს არასამთავრობოებმა, თქვათ, გარამოსამართლე წევრებმა, ანუ მიხვდნენ რომ არ იყო იქაც პოზიტიური პროცესი რო ყოფილიყო, ვინმე მიატოვებდა, აი კითხვა არის, ხო, რიტორიკული კითხვა არ არის, ეს არის კონკრეტული რეალური კითხვა. რა კი არ იყო იქაც და ისე გრძელდებოდა არაპოზიტიურად მიატოვა ხალხმა და გავიდა იმ პროცესიდან. ამის მერე ხო ხდება ის რომ გამოდის ერთ-ერთი თქვათ, ისა რა ქვია, უმრავლესობის მხრიდან წარმოადგენს ამბობს, ეხლა ჩვენ შევიკრიბებით ამას ყველაფერს დღეს რასაც მოусმინეთ კრიტერიუმებად დავწერთ და მე კიდე ერთხელ შევიკრიბებით და ამას ავსახავთ ორგანულ კანონში, ამას ავსახავთ კრიტერიუმებში, პროცედურებში. აი ეს არის გამჭვირვალე პროცესი. ვინ თქვენ შეიკრიბებით? სად შეიკრიბებით? აი უმარტივესია და ამდროს ლაპარაკი. ადამიანები ლაპარაკობენ გამჭვირვალობაზე. ადამიანები ღია არის ეს პროცესი. ადამიანები ლაპარაკობენ იმაზე, რომ ჩვენ რაღაც თითქოს აი ჩართულია ყველა დაინტერესო, ყველა კომპეტენტური. მის მენეჯმენტია, მის კომუნიკაცია, მის კომპეტენცია. აი ეს ქვია, აი ამ პროცესს ქვია ეს. და ამიტომ არის ნეგატიური შედეგი. რამდენჯერ უნდა თქვა? კიდევ ვიტყვი ბევრჯერ. ესია ამის შედეგი არის პირად ცხოვრებაში ცხვირის ჩაყოფა და მის რაღაცების ჩაყოფა. ამის შედეგი არის ჭორაობა, ამის შედეგი არის თქვა აი არაჯანსაღი დავიღალე ამაზე არაჯანსაღი თქვა ეს მთელი ეს აი რაც მიდის და ნაბიჯები, გადაწყვეტილებები, იუსტიციის საბჭო. ნუ ხო არ შეიძლება ახლა დავჭერთ რომ აი მას აქვს მინიჭებული კონსტიტუციური უფლება-მოსილება, მას ჰქონდა შეცდომა ხო დავარქვი. თურმე კონსტიტუციური უფლება-მოსილება და კანონი ანიჭებდა მას უფლებას რომ ესე შემოიტანა ეს რაღაც ბედკრული ეს მოსამართლეთა სია. ამ დროს შემოსგებნებოდა თქვენივე თანაგუნდელი მათიკაშვილი რომ იურიდიულად ეს არის გასაგები. რომ მათ ამისი უფლება ჰქონდათ და რომ ეს არის აბსოლუტურად ყველანაირი ჩარჩო საკმაოდ. რა არის ეს იურიდიული რამე ზეფასეულობა და ზეღირებულება, ეს სიტყვა იურიდიული. ამას არქმევენ, თქვათ, ამ პროცესის დამცველება. ამიტომ ვილაპარაკობ რა, კონსტიტუციური უფლება-მოსილება რო ქონდა რომ შემოიტანა, რა შემოიტანა? ის უფლება-მოსილება ნიშნავს იმას რომ შემოიტანო პროდუქტი. ანუ კონსტიტუციური უფლება-მოსილებით, მაშინ გავაგრძელებთ, საინტერესოა. ქონდა იუსტიციის საბჭოს მიიღო გადაწყვეტილება და დაწერა სია ისე როგორც დაწერა.
ეს იგულისხმებოდა მის კონსტიტუციური უფლებამოსილებაში. ანუ დაწერა არალეგიტიმურად, ვერავინ ვერ გაიგოს, სად დაწერა, როგორ დაწერა, რაღაც ფურცელი გვაჩვენეს ხო ეს ყველაფერი. ამის შემდეგ შემოიტანა პარლამენტში და სწრაფად უნდოდა, ასე ვთქვათ, უტრირებულ რეჟიმში ჩქარა იმავე სესიას. ეს ანუ ამას იგულისხმობს ჩვენი იუსტიციის უმაღლესი საბჭო მის კონსტიტუციური უფლებამოსილებას ესე ხედავს, რომ პროდუქტი შემოიტანა, რომელიც არც ხარისხი არ უარგოდა, ვადაგასული იყო, დაძველებული იყო და ნდობას ვერ პროდუქტი მოიტანა სიის სახით, რომელიც ვერც ერთ პარამეტრს ვერ აკმაყოფილებდა. აი ესე უნდა ვილაპარაკოთ მარტივად და გასაგებ ენაზე. ეს ამას ნიშნავს კონსტიტუციური უფლებამოსილება, რომ გაგაჩნია? თუ შენ უფლებამოსილებას იყენებ და ანუ შედეგი, ანუ ამ შემთხვევაში პროდუქტის სახით შემოგაქ, ცუდი ახლა ისეთ უფრო ხისტ სიტყვას არ ვეხوار. ნუ პროდუქტის სახით, რომელიც არც იყიდება, არ იყიდა საზოგადოებაში. ნაგავიგიდოდათ გეტყვით. შეიკავეთ, კი ბატონო. არ მიიღო საზოგადოება, არ რა ესე იგი რაშია? მისევ მივდივართ მის მენეჯმენტი, მის კომპეტენცია და მის ახლა ხდება შემდეგი კითხვა, მის მენეჯმენტი. ამ პროცესს ხავს მენეჯერი, ხო? ყველა პროცესს მათ შორის ქართულ ოცნებაში წესით უნდა კონდეს. არ ვარ და ის მენეჯერი. არ ვარ და მე როდესაც მიმართებ თქვა მენეჯერი უნდა თავმჯდომარეს ხომ და როდესაც უთხარი პარლამენტის თავმჯდომარეს გულისხმობ. პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართებ დაუწერე მთლიანად ეს პროცესი ახლა ისე გამომდის მე სხვა ჩვენ მოდი ესე ვთქვა აი ეს ფორმატები უნდა იყოს დღის წესრიგები უნდა იყოს სივრცეები რომ ამ შეცდომის მერე ისე ვამბობ რომელიც მოხდა ჩვენ თავს ხომ და რომელიც მოხდა ფაქტი მოხდა სადღაც დაიწერა სია ნუ არ იყო ეს რესპექტაბელური ეს ყველაფერი ამიტომაც გაჩერდა ამის მერე უნდა ღია გამჭირვალე ეს ყველაფერი დადებითი კრიტერიუმებით უნდა გაგრძელებულიყო პროცესი რა მივიღეთ მიქაუტაწესთან შეხვედრები ერთხელ ორჯერ ისევ ჩაკეტი ეს არის გამჭირვალობა ეს არის ღიაობა მე უმრავლესობის ორდღიანი ხტომა ის რა ღია იყო გამჭირვალე იყო ეხლა კი არ ვაკრიტიკებ უბრალოდ ის აუცილებელი იყო ეს ფორმატი ამის მერე ეს ის საერთოდ ძალიან ძიმე იყო ჩემთვის ამ მოსამართლეთა კონფერენციის ყურება შაბათ დილით და ბოლოს რაღაც რეფორმების სამუშაო ჯგუფში შეიკრებილი ადამიანები რედისონის წინ აქცია აი ეს პროცესი მივიღეთ თავიდან ბოლომდე ნეგატივია თავიდან ბოლომდე და ეხლა ვართ აქ მისულები. აი ბატონო ბიძინა, რასაც ახლა თქვენ ყვებით, გისმენთ ყურადღებით და სავარაუდოდ თქვენ ამას ყვებით გუნდშიც, ხო? ეხლა რახან ამას საჯაროდ ყვებით, რახან ხასიათი კრიტიკული, ხო? ბუნებრივია გუნდში იციან ეს პოზიცია. რატომ მარიზიარებს გუნდი ამ პოზიციას? რომ ეს პროცესი უნდა გახდეს საჯარო გამჭვირვალე. ვისი ინტერესია ამ კონკრეტული ადამიანების, აი ჩინჩალაძის გუნდის გნებავთ როგორც ამას უწოდებენ კლანის შესვლა უვადო სტატუსით უზენაეს სასამართლოში. ანუ ვის უნდა ეს შეგიძლიათ მითხრათ? ვიღაცას უნდა, ხომ თქვენ გუნდშივე ეს ასე გამოდის? ხო, ესე გამოდის და აი ეს ადამიანი ვისაც ეს უნდა ის ამ თავს იბრმავებს, ან იყრუებს, ასე ვთქვათ, ამას ვერ ხედავს, ასეც მე ხო მოვყევი ეს პროცესი უკვე. ძალიან მარტივად მოვყევით და გასაგებად. იმიტომაც ყოველგვარი იურიდიული ტერმინოლოგიების და სხვა ტერმინოლოგიების, მაგრამ რაღაც მაინც ვიხმარეს, არ მიყვარს ეს მის მენეჯმენტი და მის კომპეტენცია, ქართულად დეკომპეტენცია და ასე. არაკომპეტენტურობა, კი? არაკომპეტენტ, ხო, მაგრამ ეხლა არ უნდა რომ როცა ადამიანი ან არ აქვს იმის უნარი რომ ეს დაინახო და მოისმინო და აღიქვა რომ მე შენ გეხმარები მე ვცდილობ დაგეხმარო და შენ ასე ვთქვათ ჩაკეტილი ხარ ერთი არის ჩაკეტილი ხარ მეორე რაღაც გაქვს მიზანი თუ ამოცანა და მიზანი გაქვს რომ გინდა თუ არა ჩინჩალაძე რაზეც ვლაპარაკობთ ახლა მურუსიძე ხო რომელიც ნუ ჯერ კიდევ რა ვიცი ეს პეტიცია დაწერა ხალხმა აღარც მახსოვს როდის იყო ეს და მე ვთქვათ ეს არ დაწყებულა ეს მართლმსაჯულება. ბუნებრივია, თუმცა ეხლა პიკი აქვს ამ თემას. არა აქვს მნიშვნელობა, შენ ამას ვერ ხვდები თუ არ გინდა თუ შენ გაქვს ესე იგი რაღაც მიზანი რო გაქვს არსებობს საშუალებები, გზები და მერე დგება შედეგი. შედეგი თუ გინდა თუ არა, ჩინჩალაძე, მურუსიძე არ მიყვარს ეს გვარების და გურიტიშვილი და თქვა გინდა უზენაესი სასამართლოში ეს ადამიანები ამ პროცესსაც ვერ აკეთებ თქვა ასე ოდნავ კომპეტენტურად და ოდნავ კრეატიულად და ოდნავ ასე თქვა აი კარგი მენეჯერობა არ ჩანს აქაც ხო იმიტომ რომ შედეგიდან გამომდინარეა ეს ყველა ვერ მიიღებ იუსტიციის საბჭო არის ერთ-ერთი საშუალება ხო იმისა რომ აი საშუალება
საშუალებების რო ვამბობ. ასევე საშუალება უმრავლესობის უმრავლესობა. დავუშვათ, ვისაც უნდა ესენი თქვა იმაში რა ქვია, უზენაეს სასამართლოში. ასევე საშუალება არის რაღაც სხვადასხვა რაღაც ისინი რესურსები, რომელიც თქვა ეხლა ჩვენ არა გვაქვს ვინც ასე თქვა ოპოზიციას ზოგს ამბოხებულებს ეძახიან ზოგს ამ ხელა რესურსები ხო არ გაგვაჩნია თუნდაც რომ აი რაღაცები დავგეგმოთ ხომ? ამიტომ ვუყურებ ეხლა. მე მაგალითად აი ხო ვუყურებ ამ ნეგატიურ პროცესს, იმიტომ რომ არც არანაირი სურვილი არ მაქვს შევიდე ამ პროცესში. კიდევ ბევრი ადამიანი გამოვა იმიდან ეგრეთ წოდებული რაღაც რეფორმების სამუშაო ჯგუფი თუ რა. ამიტომ არანაირად ვერც ერთ იმას მოთხოვნას. შეგიძლიათ მითხრათ აი ვინ არის დირიჟორი პროცესის? ეს ბიძინევანშვილია, პირდაპირ მინდა ვიკითხო. მის გარეშე ხდება ეს პროცესი, ჩვენ შეგვიძლია ასე ვინმე ვიფიქროთ, რომ მის გარეშე შეიძლება ეს მნიშვნელოვანი პროცესი მიდიოდეს. მე არ გონია რომ დირიჟორი იყოს ბიძინა ივანიშვილი, მართლა აი ვერ წარმომიდგენია, პირდაპირ გეტყვით. გამომდინარე იქიდან რომ მას თქვათ რა, როგორ გითხრათ ეს მის უკან რა გაკეთებული ის არის და ჩვენ შეგვიძლია დავიჯეროთ რომ მის გარეშე ხდება ეს ამბავი. არა ეხლა ამ ესეთ იმაში დეტალებში შემოსვლა ეხლა ვიცი მასშტაბურად უყურებ ეს არ არის დეტალი არა დეტალი არ არის აი მის გარეშე ხდება რა თქმა უნდა არ ხდება აი თუ გნებოდოთ ამის რა თქმა უნდა არ ხდება უბრალოდ იცით რა არის ეხლა როდესაც აი იგივე პროექტია მოდი ესე ვთქვა დავარქვათ უზენაეს აი ამ დავარქვათ ამ უზენაესი მოსამართლეების სიას პროექტი ერთი პროექტი ეს ადამიანები აღმოჩნდნენ უზენაეს სასამართლოში, ხო? ამ პროექტს ყავს ეხლა მე რომელიც არ ვიცი ეხლა პრეზენტაციის ფორმატებში ხდება, რაღაც არგუმენტები შეჯება, მე ეხლა არა ვარ ისი მონაწილეც არა ვარ, თქვა, არც აი უმრავლესობის ხდომაზე არ ვესწრებოდი, აქედან გამომდინარე მე მეკითხებოდნენ რომ თქვა რაღაც ბოდიშის მოხდისის რიტუალმა როგორ ჩაიარა, არ ვესწრებოდი და როდესაც არ ვესწრებოდი იმაზე საუბარი არ მსურდა. რაშიც არ მონაწილეობ. რატომ არ მონაწილეობთ? ეს მაინტერესებს ფრაქციის ერთ-ერთი შემადგენელი ფრაქციის ლიდერი. აი ამ პროცესში თქვენ გამოგიხსენეთ. მე მონაწილეობ საჯარო სივრციდან, მოდი ესე ვთქვათ. არა მარტო საჯარო სივრციდან, მაგრამ საჯარო სივრციდან, იმიტომ რომ ზუსტად მიზეზთა გამო მივხვდი რომ რაღაცნაირად პროცესში მონაწილეობის ყველაზე კარგი პლატფორმა არის საჯარო სივრციდან მონაწილეობა ამ პროცესში. პირდაპირ ვამბობ. და გავაკეთე ინიციატივები გაწერილი უანგაროდ მეცნიერება ხოლმე. ანუ ესე უნდა იყოს, ესე ვხედავ, ჩემი ხედვა ესეთია. შეიძლება უკეთესი ხედვა გქონდეს, ხო, მაგრამ ეხლა ერთი თვის თავზე მივიღეთ შედეგად ის, ну, რა ქვია, აი რაც ვთქვი ეხლა, ხო, დავედით პირად სივრცეებში შეჭრაზე და ჭორიკნობაზე და იქ ვინ უკეთესად რაღაც გაკილავს იმას აქვიან ამ მეორე მხარეს და აი აქამდე ვართ მისული, ხო? და ძალიან მაღალი ეროვნული ინტერესების ტოლფასი თემა არის სასამართლოს, სამართლიანი სივრცე და უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, კერძოდ სამართლებრივი სივრცე. ეს არის არსებობს ეროვნული ღირებულებები და არსებობს მერე ცოტა ვერტიკალში ეროვნული ინტერესები. ეს ეროვნული ინტერესების თემაა. ეს ეხლა უნდა აღიქო და გესმოდეს ეს რას ნიშნავს, ხო? მაინტერესებს თქვენ შეაფასებდით თუ არა კრიზისად გუნდის შიგნით აი ამ მიმდინარე პროცესს. არის თუ არა ხდება კრიზისში? არ შევაფასებდი. რა აკლია კრიზისამდე მისვლას? იგივე სიის შემოტანა უკვე იქნება რეალური კრიზისი. კრიზისამდე მისვლას აკლია ის რომ ეს საკითხი იმდენ რაც თქვი ახლა ზუსტად აი ხო ეროვნული ინტერესების ტოლფასი რა კი არის თუ კი აქ ჩვენ ვერ ავსახეთ შედეგში ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები და უზენაესი ჯერ კიდევ მანამდეაც უამრავი ხარვეზე იყო თქვა ის უადოდ გამწესებული აი სულხან-მოლაშვილის მოსამართლე რო იყო და თესერგო პეტრატის და მაშინ მე ჯერ კიდევ იქ ერთ-ერთ იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთ წევთან მქონდა ამ განცხადებების ვაკეთებდი ეს თებერვალში იყო ანუ მე მაშინვე ვაპროტესტებდი ამას პრემიერ-მინისტრმაც თავისი მოსაზრება დააფიქსირა მაშინ მახსოვს ხო და თუ შედეგად ეროვნული ინტერესების ტოლფასის შედეგში ეს არ აისახა და ისევ დავრჩით თქვა იქ სადაც დღეს ვართ მისული ეხლა კრიტერიუმები არ არის მთავარი ფაქტორი ამ პროცესში არსებული კრიტერიუმით და არსებული კონსტიტუციური უფლებამოსილებით შენ შეგიძლია დაწერო საღი პოზიტიური პროფესიონალური კომპეტენტური სია მოსამართლეების და პროდუქტი იყოს ხარისხიანი და ანუ კრიტერიუმი ისეთია რომ
შეიძლება საღი, სია უნდა იყოს საღი. არაკეთილსინდისიერი. ბატონო? ეს საინტერესო შეისწავლა თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ აი ხა გამოდის რომ კრიტერიუმი ისეთი აქვს აი ამ საბჭოს ხომ რომ იქ შეიძლება მოხდეს ნებისმიერი ბიოგრაფიით, ნებისმიერად არაკეთილსინდისიერი საქმე. ასე გამოდის? ასეთია კრიტერიუმი? არ მგონია რომ ასე. არ არის ესეთი კრიტერიუმი, მაგას ვამბობ. დღევანდელი კრიტერიუმი არის არაძლევდა საბჭოს, თუნდაც კონსტიტუციურ უფლებამოსილების ფარგლებში დაეწერა ის სია, რაც დაწერა. საზოგადოებამ აი სრულიად ასე ვთქვათ, აი ხისტი აი არ მიიღო, საერთოდ ისიც კი არც აიღო და არც გასი, არც წაიკითხა ეს სია, ერთი პირველი და მეორე გვარი რო წაიკითხა, დანარჩენი აღარც აინტერესებდა. ეს არის რეალობა, ეს არის მოცემულობა. ამას არ ჭირდება ანალიზი, რაღაც კვლევა, ეს არის რეალური მოცემულობა. არ ღებულობს ქვეყანა ეროვნული ინტერესების ტოლფასია თუ ტოლფასის იმაში აყვანილი შეიძლება არ გქონდეს მთელი საქართველოს მოსახლეობას და ჩვენ მოქალაქეებს ეს საკითხი, იმიტომ რომ არის დასაქმება და უამრავი სხვა პრობლემები, მაგრამ ფაქტია, რომ წარმოდგენილი პროდუქტის სახით სია არ მიიღო ძალიან მკაცრად და ძალიან ხისტად. მათ შორის არ მიიღო პარლამენტში, თქვათ, გარკვეულმა ჯგუფმა დეპუტატების არ მიიღო უმრავლესობაშიც. აი მაინტერესებს რა რაოდენობა, ეს რა ტიპის უმრავლესობა, ეს რაღაც 10 კაცამდე ადამიანია თუ ცოტა უფრო მოზრდილი უნდია, ვინც ამას რეალურად მე მგონია ამ ყველაფრის მერე, თქვათ, იქ ადამიანები, დეპუტატები, ჩემი კოლეგები, ესე არ არის, რომ ძალიან, ასე თქვათ, ბევრს ფიქრობენ ამ საკითხზე. ბესელიას ფაქტის შემდეგ იქნება ნაბიჯის გადადგმა შესაძლებელი ბევრი მათგანისთვის, როცა ნახეს სასჯელის ფორმები, როცა ნახეს ესეთი თემები. მე სრულიად ამზე ასე ვთქვათ, მაღალი წარმოდგენის ვარ ქართულ თამოყვარეობაზე, ღირსების გზნობაზე, რა ვიცი ახლა სააკაშვილის რეჟიმს ეს იყო ძირითადი უსამართლობა და ღირსების აყლისფრთელობის გამო ვიბრძოდით იმდენი წლების მანძილზე. მათ შორის ეკაბესელიაც. ვთხარი კიდეც ვთქვათ კომიტეტის ხმას. ესე არის ქართველი ადამიანი, რატომღაც ვიღაცას გონია ან თulis რომ ესე გავა. არ გავა. აი ეხლა არ გითხავთ თქვენ ჟურნალისტი ხართ, თქვენი გადაცემა, თქვენი პოზიციაც დარწმუნებული ვარ. ეს შემთხვევა, როდესაც მე ძალიან ღიად შემიძლია ვთქვა, რომ მე როგორც მოქალაქე არასდროს შევეგუები ამ ტიპის სასამართლოს, როგორც მოქალაქე, შესაბამისად როგორც ჟურნალისტიც. ეს ის საკითხი, როცა შემიძლია ვიყო სუბიექტური და თავს ამის უფლება. აი და ამაზე ისიც ჩემი რეაქციაა, სასიამოვნოდ გაოცებული, არა ვარ სასიამოვნოდ ჩვეულებრივად ვღებულობ ამას. აი ეს არის მოცემულობა. აქ არის იცით რა, აი კრიზისზე, როდესაც თქვენ კრიზისზე რომ მკითხეთ რა. კრიზისი ნიშნები იკვეთება, იმიტომ რომ რაზეც ჩვენ ლაპარაკობთ, თქვათ, ხომ, აი არაკომპეტენტურობა, თქვათ, ეს მენეჯმენტში ხარვეზები, მის მენეჯმენტი, აი კომუნიკაცია, ამის გარეშე დემოკრატიზაციის გზაზე, თქვათ, სიარული ვერ მოხდება, ხომ? ეს ხდება არა მარტო მოსამართლეების თემაზე, ეს ხდება, თქვათ, აი ხომ მე ვაკის მაჟორიტარი ვარ, იქ ვაკეში განაშენიანებები ხდება, იქ ჟვანიას ქუჩა მზიურში, რა ვიცი მე, ასე ვაკის პარკში, ხო? იქ ისეთი ურთიერთ გამომრიცხავი ქმედებებია და თქვათ იგივე თქვათ ჯგუფებს შორის, სამსახურებს შორის იმხელა მის კომუნიკაციაა, რომ ურთიერთ გამომრიცხავი გადაწყვეტილებებია მიღებული, ნებართვაა გაცემული და პარალელურად ტენდერი არის გამოცხადებული, რომ კვლევა უნდა ჩატარდეს თქვათ ჟვანიას ქუჩაზე ფერდების, რომელიც რისკს საშიშია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეგბის მოედანი, რეგბის იმისთვის და მოედნისთვის გამოყოფილი ტერიტორია კომერციული მიზნებით იყიდება და ის ასე ვთქვათ რაგბის კავშირი იყიდის კომერციულად, რაღაც მიიღოს იქ რაღაც ფართები და აი კრიზისის წინა პერიოდია. აი ესეთი გადაწყვეტილებები, აი ესეთი პროდუქტები ვთქვათ, ხომ? ესეც პროდუქტია. აი თქვათ, აი თან ნებართვას აძლევ და თან თქვათ ატარებ იმას, ტენდენს იმავე თემაზე დაწყებულ მშენებლობებზე უკვე და გაცემულ ნებართვაზე მე აცხადებ ტენდენს, რომ თურმე იქ ასე ვთქვათ, მაღალი რისკებია იმისა, რომ მშენებლობა საერთოდ არ შეიძლება თუ შეიძლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ კომუნიკაციის პრობლემა, მენეჯმენტის პრობლემა ეს სხვა მიმართულებებშიც იგრძნობა, ოღონდ ეს არის თემა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, განსაკუთრებით გრძნობი არის და ამიტომ უფრო თვალსაჩინოა და უფრო ემოციური. აი 2020 წლის არჩევნები ძალიან ახლოს არის, ხომ? და აი ამ შიდა გუნდურ დინებებზე ჩვენ საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ, რამდენად ხედავთ, რომ აი რა ფაქტორებმაც ამ დრომდე იმუშავა? როცა ოცნება იმარჯვებდა არჩევნებში, ის ფაქტორები შეიძლება იყოს ისევ გამსაზღვრალი 2020-ისთვის.
ფაქტორები არ თქვენ გულისხმობთ ნაციონალური მოძრაობა, რომლის ფაქტორს, დიახ, თუნდაც ეს 9 წლის ფაქტორს როცა აღმოჩნდა რომ 9 უდრის 6 სხვა მოსამართლეების თემაზე. ნაციონალურ მოძრაობას საინტერესო ის უნდა გავაჟღერო. მაინტერესებს აი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს თქვა. აი ეს სია მათთვის მისაღებია თუ არ არის მისაღები. აი ეს კითხვა მოიტანა თქვა აი ამ ერთვიანმა პროცესმა უკვე რომ აი თქვა ლიდერები ვინც არის იგივე მურუსიძე ხო იგივეა თქვა ეს ადამიანები მადროს αγზევებულები ხო ისინი არა მოიცავენ რეალურად წინააღმდეგები არიან ამ სიის თუ ფიქრობენ რომ რატომაც არა იყვნენ ეს ადამიანები არა წინააღმდეგები არიან ამ ეტაპისთვის ასეთი რეალობა გვაქვს კი ეს ნათქვამი აქვთ ხო ნათქვამი აქვს და რეალურად წინააღმდეგები არიან მამას ხო აი 2020-ის არჩევნებზე როდესაც ლაპარაკობთ არჩევნები არის პიკი პოლიტიკური პროცესის და არჩევნები არის ნუ ბრძოლა უკვე უნდა გახვიდე ბრძოლის ველზე და იქ უნდა დაამარცხო მოწინააღმდეგე. იქიდან გამომდინარე აღარ აქვს ამოწურულია გუშინ ამოიწურა პირველმა ტურმა აჩვენა აი ბოლო არჩევნების მე ძალზედ მაშინ საკმაოდ თქვენ ეთერში როგორც მახსოვს საკმაოდ ისეთი ემოციური ოღონდ ისეთ ნუ ემოციური ისეთი განცხადებებიც გავაკეთე. ამოწურულია ეს რესურსი, რასაც თქვენ ამოიწურა. ჯერ კიდევ გუშინ ამოიწურა. უბრალოდ მეરે აი მეორე ტურის წინ თქვათ ადამიანებმა კიდევ ერთხელ მოთხოვნები დააყენეს, ანუ ყვითელი ხო არის ყვითელი ბარათი, წითელი ბარათი. ამოწურული არის და ეხლა თქვათ, როდესაც შენ მოთხოვნა არის კარდინალურად ერთი პოლუსი, თქვათ, იგივე სასამართლო სისტემის და მართლმსაჯულების მიმართ მოთხოვნა ამომრჩეველში არის კონკრეტული და კარდინალურად განსხვავებული და შენ თავაზობ რას? ამ სიით პასუხობ მოთხოვნებს? მე მგონი ყველანაირი რესურსი ამოწურული, აქედან გამომდინარე მოქმედება არის საჭირო. მე რამდენად ვამბობ, მე თვითონ არ მიყვარს რომ და იგივეს ვამბობ, არის კონკრეტული მოქმედება, ცვლილებები არის საჭირო. მენეჯმენტი არის უნდა იყოს აცილებით ეფექტური, საინტერესო ყველა ინსტიტუციებს გულისხმობ, არა მარტო თქვათ პარლამენტს ამ შემთხვევაში, არა, პარტიასაც გულისხმობ და თქვათ მთავრობაშიც და იგივე მუნიციპალიტეტებში. აი ეს თქმედებები თუ ნაბიჯები არ გადაედგა, ხლა ეს შეიძლება მაინც ასე თქვათ იდეალურად არ წავიდეს ეს პროცესი, მაგრამ აი აქ დარჩენა სადაც ახლა ვართ, აი თქვათ მოსამართლეების სიიდან და მოსამართლეების ამ პროცესიდან მოვედით ისევ პირად სივრცეების ასე ვთქვათ იმაზე რა ქვიან გამჟღავნებაზე და აი ამით რაღაც დამუქრებაზე და ვთქვათ არავინ არ გაჩერდება არ არის ამ აქ ეს არ მოხდება საზოგადოებამ თავისი მოთხოვნების ძალზე ნათლად და მკვეთრად დააფიქსირა ბატონო ბიძინა აი სწორედ აქედან გამომდინარე თქვენ რამდენად ხედავთ ვთქვათ გუნდის შლის რაღაცა თემას ამ ეტაპისთვის 2020-ისთვის. სავარაუდოდ შეიძლება აღარც გუნდი შეეგუოს ისეთი ტიპის ადამიანებს, რომლებიც არ ემორჩილებიან ვერტიკალს და ეს ადამიანებიც აღარ შეეგუონ იმ პროცესს და დამოკიდებულებას, რაც გუნდშია. გუნდზე ყველაზე მეც ჩემი თხოვნა არის ჩემ პატივისცემას ყველას უდასტურებ, გუნდზე ვილაპარაკობს ყველაზე მეც ის ადამიანის, თქვათ, კოლეგები თუნდაც ჩემი, რომლებმაც არიციან, თქვათ, ეს გუნდური პრინციპები, ხო, ნუ მე ვერავისგან ვერ ვისწავლი, ვერავისგან ვერ მივიღე, მით უმეტეს ახალგაზრდა რომლებსაც ვცდილობ, რომ თქვათ, რაღაცნაირად კოლეგიალური ვიყო და მხარდაჭერები გამოუცხადო ხოლმე პროცესში პოლიტიკურ. გუნდზე ეს გუნდს ისე ახსენება, აი გუნდური რაღაც გუნდში შიგნით უნდა მოხდარიყო, მე ეს უნდა მოხდარიყოს თვითონ გვაჩვენონ ჩვენ ასე ვთქვათ კოლეგებს, რომ არიან გუნდური მოთამაშეები. და ასე გუნდური მოთამაშე გუნდში როგორ შეიძლება გუნდის ერთმა წევრმა არ იცოდეს მეორე რას აკეთებს იმ გუნდში ვთქვათ. ან ვთქვათ აი გუნდი რა არის? გუნდი იმ შემთხვევაში იკვრება, გუნდის მთავარი თვისება არის უნდა იყოს შეკრული გუნდი. გუნდი იკვრება იმ შემთხვევაში თუ შენ თუმე ერთ გუნდში ვარ და თქვენ თუმე დამიმალავთ, თქვათ, რას აპირებთ, რას აკეთებთ, ან როგორ აკეთებთ. მე როგორ ვარ ერთ გუნდში, ესე იგი თქვენ გუნდ თამაშობთ და არქმევთ იმას გუნდურ თამაშს და აი ეს არის მთელი ასე თქვათ მარტივად და ამდენს გასაგებენაზე ვცდილობ რომ ავხსნა. ამიტომ გუნდი რო შეიკრას, აი ამას ჭირდება ზუსტად კონკრეტული მოქმედებები, ისეთი გადაწყვეტილებები, რისკიც იქნება ამ გადაწყვეტილებებში, მაგრამ აი ესეთი, თქვათ,
რომელიც თავდება ბოლოს ისევ ამდენი წლის მერე რაღაც პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეოების გავრცელებით და რა გითხრათ ეს ვერანაირად ვერ შეკრავს გუნდს. ბატონო ფინალში თუ კი თქვენ როგორ ფიქრობთ ამ წუთისთვის უკვე იქამდეა მისული პროცესი რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად რომ ეს სია იგივე შემადგენელი ადამიანებით ან სხვა ტიპის თქვათ გვარებით, მაგრამ იგივე ბიოგრაფიებით კვლავ არ შემოვა პარლამენტში. დაცულები ვართ ამ ეტაპზე, თუ ეს საფრთხე ჯერ კიდევ ვერ გავა. მსგავსი კრიტერიუმებით, მსგავსი პრინციპებით, მსგავსი კომპეტენციით, მსგავსი რა ვიცი, აღარ მინდა, დაწერილი სია პროცესით არა გამჭირვალეთ და პირდაპირ პარლამენტში რომ შემოვიდეს, ვერანაირად ვერ გავა. ეხლა მაშინ ჩვენ ყველანი ვინც ვართ იმ პარლამენტში ეს საღაზრს მოკლებულია ეხლა თქვენ კი არ გვასუხობთ. უბრალოდ მე მიმაჩნევს ყველანაირ საღაზრს მოკლებული იქნება და ვინც დარჩენილი ვერ დაუჭერს მხარს ვერავინ აი ესეთი პრინციპებით შემოტანილ სიას ვინც საღაზრზე იქნება იმ დღეს კონკრეტულად პარლამენტში იმ სესიის დროს ვერ დაუჭერს მხარს. აი ეს არის ჩემი პასუხი. აქ კითხვა ის არის რამდენია საღაზრზე. აქ რჩება კითხვა. ხო, შეიძლება იყოს უმცირესობა რაოდენობრივად საღაზრზე, მაგრამ სულისკვეთებით გადაძლიოს, აი თქვათ ის უმრავლესობა, რომელიც საღაზრზე. თქვენ დათმობას არ აპირებთ ყოველ შემთხვევაში. მე ვთქვი, კომპრომისებს ამ მიმართულებით ადგილი არ ექნება. მე ვთქვი, ეს არის ჩემთვის, მე ეს აღქმული მაქვს და თავიდან ბოლომდე გააზრებული, ეს არის ეროვნული ინტერესების ტოლფასი თემა. ეროვნული ინტერესები არის აი იმაში, რომ სასამართლოს სივრცე, მართლმსაჯულება ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში ნდობით განვიმსჭვალო. მე ერთ-ერთი, რა მნიშვნელობა აქვს დეპუტატი ვარ, ხო თუ მოქალაქე ვარ, ერთ-ერთი ვარ, რომელსაც გამზაფრებული აღქმული მაქვს და მინდა რომ ნდობა გამიჩნდეს. დღეს არ მაქვს ეს ნდობა პირდაპირ ვამბობ. ხო არ ხელისუფლებაში, ხო? იმიტომ რომ ახლა მოყვეთ ისევ და ნახავთ რატომაც მაქვს ყველანაირი მიზეზი ამის რომ დღეს კითხვები კი არა მაქვს უკვე ეს ნდობა მეკარგება და ვიბრძვი იმისთვის რომ არ დისკომფორტი მაქვს უნდობლობა ვარ ხელისუფლებაში და უნდობლობა მქონდეს თავარ შტოსთან ხელისუფლების სასამართლო შტოსთან ხომ არ მინდა ამ მდგომარეობაში ვიყო ამიტომ გავაკეთებ ყველაფერს ადამიანებს დავარწმუნო დავეხმარო თქვა კიდევ ერთხელ რაღაც თუ კი ესეთი ის არ გამოვიდა პროცესი კიდევ ერთხელ თქვა რაღაც დავწეროთ ერთად უკეთესი პროცესი უფრო დინამიური უფრო პოზიტიური უფრო საინტერესო არა აი რომ ლაპარაკობ თან ნერვები მეშლება ემოცი იმიტომ გამოდის ემოცი რომ არ არის ეს რაღაც ის არ არის დასაწერი არ არის რაღაც განსაკუთრებული რაღაც თქვა ის გაწერა პროცესი რაღაც განსაკუთრებული დოკუმენტი ზე რაღაც ნიჭს არ ითხოვს და ზე იმას რა ქვია გემოვნებას და კრეატიულობას მართლად არის მის მართალი უნდა იყოს ეს პროცესი და მართალი ადამიანები უნდა დასწნენ და დაწერონ მართალი ადამიანებმა უნდა დაწერონ ერთად ბევრმა რაც შეიძლება. მადლობა ბიძინა გეგიძეს რომელიც პასუხობდა. მადლობა თქვენ. და ჩვენ რეკლამის შემდეგ მომასპინძლებთ ორ საინტერესო ქალბატონს მაია მწარიაშვილს, ნაზი ჯანეზაშვილს თემა იგივე სასამართლო სისტემა. დროებით. სასამართლოს თემა პოლიტმეტრში დღეს მაია მწარიაშვილი, ნაზი ჯანეზაშვილი ჩვენი ბოლო ბლოკის სტუმრები საომშიდობთ ხალხოგონები დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენ ვიცით ნაზი რამდენი გაქვთ ნაბრძოლი ამ თემაზე ამიტომ მოგიწვიეთ თქვენი აზრი ამ ეთერშიც ჩვენ ტელევიზიაში სხვადასხვა გადაცემაში ბევრჯერ მოусმენია მაყურებელს მაგრამ ახლაც კიდევ ერთხელ მინდა მოვისმინოთ პირველი პირისგან პროცესის შესახებ ინფორმაცია და პირველ რიგში მოდით ბოლოდან დავიწყოთ აი ახლა სად ვართ რამდენად საიმედოა პროცესი რომელიც მიდის საუბარი მაქვს კრიტერიუმების შერჩევაზე და რაღაცა პერსპექტივაზე რომ შესაძლოა რაღაც ახალი ტიპის სია მივიღოთ უფრო გაკეთილშობილებული ვერსია მივიღოთ და ამის მოლოდინში ვართ ახლა ჩვენს უყოლა რომ ეს შეიძლება მოხდეს ან შეიძლება არ მოხდეს საერთოდ სად ვართ
მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. თემა მართლა ძალიან აქტუალურია და მე ვფიქრობ, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან ბოლო პერიოდში ხედავთ, რომ მოსამართლეები, რომლებიც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები არიან, არ ჩერდებიან და ისინი დემონსტრირებას ახდენენ თავისი ძალაუფლების, თუნდაც იმიტომ, რომ აი მაგალითად გეტყვით, რომ გრიტიშვილი, დიმიტრი, თუნდაც ერგომეთობიშვილი და სხვები ძალიან ხშირად არღვევენ მოსამართლეთა ეთიკის კოდექსს. ეს ეთიკის კოდექსი არის ქცევის წესები, ერთგვარი, რომელიც მიიღეს თავად მოსამართლეებმა. და შეთანხმდნენ იმაზე, რომ ჩვენ ეს წესრიგი უნდა დავიცვათ. ისინი არღვევენ საერთაშორისო სტანდარტებს, მაგალითად ბანგალორის პრინციპებს. აი ყველა მაღალ სტანდარტს, რაც შეეხება მოსამართლის ქცევას, ისინი არღვევენ ყველაფერს. მათ შორის კოლეგებთან ურთიერთობაში, საჯარო დაზრის გამოხატვაში, პოლიტიკურ αφილაციებში, რომელიც მათთვის ჩვეულებრივი ამბავი გახდა, ისინი ყოველდღიურად არღვევენ ეთიკის კოდექსს, მაგრამ რადგან ისეთი ხალხია, რომლებიც როგორც თქვი, თავის ძალის დემონსტრირებას, ძალაუფლების დემონსტრირებას ახდენენ ყოველდღიურად, არაფერი არ ეხებათ. მათ არ შეეხება დისციპლინური სამართალწარმოება ისე, როგორც ეს შეეხებოდა სხვა მოსამართლეს, რომელიც არ არის ამ პრივილეგირებული ჯგუფის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი. ეხლა სად ვართ ჩვენ ამ უზენაეს სასამართლოს არჩევასთან დაკავშირებით, როგორც ისეთ რამდენიმე დღის წინ ჩატარდა სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, რომელიც შექმნილი არის პარლამენტთან და ეს ჯგუფი არ შექმნილა. ეხლა ზოგიერთ ეგონა, რომ ეს ახალი ჯგუფია, ახალი არ არის ნამდვილად. ჯგუფი შეიქმნა 2017 წელს იურიდიულ კომიტეტთან მაშინ და იმ ჯგუფში რა შეხვედრაც იყო აბსოლუტურად ყველას ვესწრებოდეს, დაახლოებით 10 შეხვედრა იყო და მუშაობდით სხვადასხვა პროექტებზე. ჯგუფში იყო სამივე ხელისუფლების, სამივე შტოს წარმომადგენელი. რა ხდება ახლა ამ ჯგუფში? საინტერესო ის იყო, რომ მივედი, რა თქმა უნდა, პროექტი შეტანილი მქონდა ისედაც უკვე პარლამენტში ოფიციალურად დავარეგისტრირეთ ჯგუფთან, ჯგუფის გარეშეც და ჯგუფსაც გაუგზავნეთ, ასე ვთქვათ, ეს პროექტი. მივედით და შეხვედრაზე დაგვხვდნენ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ კანდიდატურები. მათ შორის იყო ისეთი ხალხი, რომელიც მანამდე ამ შეხვედრებს არ ესწრებოდნენ. მე მესმის ახლა ვიღაცა საბჭოს წევრია თან ობიექტურად, კაი, შეგვიძლია გავუგოთ, რომ ვიღაცა თუ არის თან საბჭოს წევრი და თან კანდიდატურაც იყო, ნუ ვერ გამორიცხავ, ხო, ჯგუფიდან ვერ ედყვი წადი. ნუ ახაც შეიძლება მსჯელობა, მაგრამ ნუ დავუშვათ ამ შემთხვევაში დავთმეთ, მაგრამ დანარჩენი ხალხი, მაგალითად, ქალბატონი ნინო სანდოძე, ქადაგიძე, გაბინაშვილი, ალანია, ყველა იყო იქ ჩინჩალაძის გარდა ფაქტობრივად და პაატა სილაგაძის გარდა ყველა დანარჩენი ესწრებოდა ამ შეხვედრას. მე პრინციპულად ვთქვი, რომ ამ ხალხთან ერთად მე პრინციპულად ვერ ვიმსჯელებ კრიტერიუმებზე, ვერ ვიმსჯელებ პროცედურებზე. მათ აქვთ პირადი დაინტერესება. უკვე განაცხადეს ერთხელ, რომ უნდათ მოსამართლეობა უზენაესში გააგრძელონ მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და ბუნებრივია მათ ინტერესი აქვს და თან იქ მოგვიყვანეს და დაგვისვეს და რატომ დაგვისვეს იქ? ესე კი სამომავლო არ არის არანაირი პერსპექტივა უკეთესობისკენ. თქვენ ახლა რასაც გვიყვებით, მიდის ხაზი, რომ ყველაფერი ისევე დარჩეს და აი ეს იყოს გატანილი, რაც ითქვა, რაც დაიწერა. თავისი აი ამ გვარებიანად ამ ეხლა რაც არ უნდა დაიწეროს, ახლა მე მომხრება რომ პროცედურები იყოს დახვეწილი, მაგრამ რაც არ უნდა დაიწეროს, თუ ამ პროცესში არ ჩაერთოს საზოგადოება, ექსპერტები, ის ჯგუფები, იურისტები, ჩვენ ძალიან კარგი მოდელი შევთავაზეთ სხვათა შორის საკონსულტაციო ჯგუფის შექმნა, სადაც სახალხო დამცველიც არის ჩართული, ადვოკატთა ასოციაციაც, უზენაეს სასამართლოც სხვათა შორის მათ შორის და სამოქალაქო საზოგადოებაც. თუ არ ჩაერთო მხოლოდ საბჭო ამის გამკეთებელი, რომ იმის გამკეთებელი არასოდეს არ იქნება, რომ ძალიან ღირსეულ ადამიანებზე, გარედამოსულ კადრებზე გააკეთოს არჩევანი. მე მოვიტანე სტატისტიკა, რომელიც ადრეც გამოვაქვეყნეთ და განვაახლე კიდევ ერთხელ. და აი ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ იცით რა, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა სასამართლო სისტემაში მოსამართლეების თვალსაზრისით, მოსამართლე კორპუსის თვალსაზრისით, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ბევრი რამე არ შეცვლილა. დღეისათვის ჩვენ გვყავს 299 მოსამართლე ქვეყანაში, ზუსტად 299 მოსამართლე. აი აქედან გეტყვით, რომ 299 მოსამართლიდან 67 არის ახლა დანიშნული მოსამართლე, აი 2013 წლიდან ვითვლი ამას. რაც ხელისუფლება შეიცვალა და სასამართლო რეფორმების ძალიან ინტენსიური ფაზა დაიწყო, ხო? 67 არის ახალი მოსამართლე, მაგრამ ვინ არიან ეს ახალი მოსამართლეები? ჩვენ სასამართლოს თანამშრომლებს ძალიან სწრით როცა ამას ვამბობ ხოლმე, მაგრამ 67-დან მხოლოდ 17-ია გარედან მოსული. ანუ ადამიანი, რომელიც იყო ადვოკატი და გახდა პირდაპირ მოსამართლე, პროკურორი, ან საჯარო მოხელე, ან აკადემიური წინასწარმეტყველი გახდა პირდაპირ მოსამართლე. დანარჩენი ყველა არის ან სასამართლოს კანცელარიის თანამშრომელი, ან ყოფილი მდივანი, ან ყოფილი თანაშემწე, ან სასამართლოს რაღაცა მისაღების რაღაცა სპეციალისტი. ყველა, იცით რა არის, მე არ ვამბობ, რომ არ უნდა დაინიშნოს, სადაც თუ
უნდა დაინიშნონ ისინიც, მაგრამ 67-დან მხოლოდ 17-ია გარედან მოსული, 17-დან 4-ია მხოლოდ ადვოკატი, გესმით? ყველა ქვეყანაში უპირატესობას ანიჭებენ ადამიანებს, ვისაც პროცესებზე დგომის გამოცდილება აქვს და არა უბრალოდ სადღაც ჯდომის, გესმით, მისაღებში. უპირატესობას ანიჭებენ გამოცდილ ადამიანებს, პროკურორებს, ადვოკატებს, იმიტომ რომ მათ აქვთ გამოცდილება პროცესებში მონაწილეობის. ეს სხვა გამოცდილება, სხვა ტიპის უნარია, მაგრამ სასამართლოში მომუშავე ადამიანსაც აქვს რაღაცა უპირატესობები, იცის ტექნიკური საკითხები, რაღაცა საორგანიზაციო დეტალები, რომელიც არ იცის ადვოკატმა. ამიტომ ვამბობ, რომ უნდა იყოს რაღაცნაირად დაცული პროცენტული მაჩვენებელი, მაგრამ რაც ხედავთ, რომ სერგო მეთოფის შვილები, მე ხო ვუსმენ ახლა გასაუბრებები, როცა მიდის და რა არგუმენტები აქვთ ხოლმე, უპირატესობას ანიჭებენ ადამიანებს, რომლებიც თავის თავს უწოდებენ ბავშვებს. აი მე მინახავს მოსამართლეობის კანდიდატი გამოსული გასაუბრებაზე, რომელიც ამბობს ჩვენ ბავშვები და რომ მკითხე უკაცრავად ბავშვები ვიხართ თქო. აი ძალიან გამიკვირდა, ვინ არიან ბავშვები, ვის გულისხმობთ? ჩვენ იუსტიციის უმაღლესი სკოლა დამთავრებული ბავშვები. ანუ ეს ადამიანი ბუნებრივია, უკვე გიჩენს ეჭვს, რომ რაღაცა ჯერ არ არის ცხოვრებაში მეტაპზე, რომელიც ძალიან თავისუფლად მიიღებს გადაწყვეტილებას, რაღაცა ეს განცდა გიჩნდება. ნაზი, პროცესი, რაზეც დავსვი კითხვა, არის საეჭვო, სულ მცირე, ხო? და ვიდრე შემდეგ კითხვას დავსვა, აი მაიასკენ მინდა გადმოვიდე, ასევე თქვენი მოსაზრებაც არაერთხელ მომისმენია, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ახლა არის თუ არა ის მომენტი, როდესაც ყველაზე პრინციპულია ამ პოზიციების დაცვა ყველა მოქალაქისთვის და თითოეული აქტიური წევრისთვის საზოგადოების? მადლობა ნინო მოწვევისთვის და ვისარგებლებ მომენტით თუ შეიძლება და მინდა ლევანის გარდაცვალების გამო ვინაიდან ქვეყანაში არ ვიყავი, აი ჩემი გულწრფელი პატივისცემა მისდა დავადასტურა და მისი სულის ადმი ჩემი ეს პატივისცემა რაღაც არ მომეცა საშუალება არასოდეს რომ მის მიმართ რა მომეთქვა. ჩვეულებრივ რესპონდენტ და ჟურნალისტ შორის ურთიერთობიდან გამომდინარე და ამიტომ ძალიან ვუსამძიმრებ მის ოჯახს, მის მეგობრებს, თქვენ და მთელ ქვეყანას, თქვი რომ ის დააკლდა მთელ ქვეყანას. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, ნინო, ესე იგი, ხო ვითარება ქვეყანაში ძალიან რთული. ყველა ჯერზე სხვადასხვა კომენტარების გაკეთება მიწევდა ხოლმე ამ სასამართლო პროკურატურის საკითხებთან დაკავშირებით და უფრო მეტად პროკურატურის თემებთან დაკავშირებით ხოლმე, მაგრამ სასამართლოს თემები არის შეუდარებლად მძიმე, შეუდარებლად მნიშვნელოვანი. პროკურატურა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, მაგრამ თავისი მნიშვნელობით სასამართლოსთან ვერ მოვა. სასამართლო ეს არის როგორი ხელისუფლება, იცით? ჩვენ ახლა თვალს ვადევნებთ ქვეყანაში კონფლიქტს სასამართლო ხელისუფლებას და დანარჩენ საზოგადოებას შორის. სასამართლო ხელისუფლებას რატომ ვამბობ? იცით, ეს არ არის მთელი ხელისუფლება, უბრალოდ აი ჯგუფი სასამართლოსი საუბრობს მთელი ხელისუფლების სახელით და ამიტომ ასე გამოიყურება ეს კონფლიქტი. ეს არის კონფლიქტი აი ამ ჯგუფს, რომელიც სასამართლო ხელისუფლების სახელით საუბრობს და დანარჩენ საზოგადოებას შორის. და სინამდვილეში სასამართლო ხელისუფლება ეს გახლავთ სოციალური ფუნქციის მატარებელი ხელისუფლება. ამ ხელისუფლებას აქვს უდიდესი ფუნქცია, სოციალური ფუნქცია, რომ განმუხტოს სოციალური კონფლიქტები საზოგადოებაში. ეს არის დამაბალანსებელი ხელისუფლება და დღეს ჩვენ გვაქვს სურათი, როდესაც ამ ფუნქციის მატარებელი ხელისუფლება თვითონ ქმნის სოციალურ კონფლიქტს ქვეყანაში და ამ კონფლიქტის დამაბალანსებელი გადამწყვეტი არ ჩანს არავინ. ნახეთ, ანუ ვითარება როგორია ამ არის აი ეს პოლემიკა სასამართლო ხელისუფლებას და ძირითადად საკანონმდებლო ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენელს შორის და არ ჩანს აღმასრულებელი ხელისუფლება. მაშინ, როდესაც მთელი ეს პროდუქტი, ასე ვთქვათ, შექმნა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, საკანონმდებლო ინიციატივების ავტორი და საკანონმდებლო ინიციატივების უფლება აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას, ადრეც ვისაუბრეთ თქვენს ეთერში, თუ სწორედ მახსოვს. და მთელ ამ პროცესების ფონზე იუსტიციის მინისტრი არ ჩანს. ანუ ეს ვითარება, რაც მივიღეთ დღეს, ახლა რაზეც ქალბატონი ნაზი საუბრობდა, რაზეც თქვენი წინა გამომსვლელები და ყველა ეთერი საუბრობს ამ ქვეყანაში, აღმასრულებელი ხელისუფლების, საკანონმდებლო ხელისუფლებასთან ერთად, მათი საქმიანობის შედეგია, ხომ? ამიტომ
ეს შედეგი გარკვეულწილად მათი საქმიანობის შედეგია, ამიტომ მათი მონაწილეობის გარეშე ეს პრობლემა ვერ მოგვარდება. ანუ ძალიან რადიკალური საკანონმდებლო ინიციატივების, ცვლილებების და ასე შემდეგ ამის გარეშე ეს პრობლემა ვერ მოგვარდება და მე ძალიან არ მომწონს ახლა ქალბატონმა ნაზიმაც ისაუბრა. ხელისუფლების შტოებს შორის ბალანსი რას ნიშნავს? იცით, რატომ არის დაყოფილი აღმასრულებელი საკანონმდებლო და სასამართლო, ხომ? საკანონმდებლო ინიციატივის უფლება არ აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას და აღმასრულებელ სასამართლო ხელისუფლებას. ამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოს, ხო მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი ნაზი არ წარმოდგენილია და არაორდინალური ვითარებაა და ისინი იმიტომ არიან იძულებული, რომ გარკვეული საკანონმდებლო ინიციატივებით მიმართონ პარლამენტს. თორე ჩვეულებრივ ვითარებაში, ანუ წინადადება შევიტანეთ. წინადადება, დიახ, საკანონმდებლო ინიციატივა ვერ იქნება, მაგრამ მათ არ უნდა, მოსამართლეებს არ უნდა ეკითხებოდა კრიტერიუმებს. ანუ ეს პროცესი დღეს დაემსგავსა რას იცით, როგორ მოვირგო კარგად კრიტერიუმები. თან კანდიდატურებს. დიახ, ну ეს ახლა ელემენტარულად საღათმოაზროვნე ადამიანისთვის აქ რო ახლა ინტერესთა კონფლიქტი ზედაპირზე დევს, ხომ? არ შეიძლება იმ ადამიანს კითხო, როგორი კრიტერიუმი გაგიხარდება, რომ კარგად მოერგოო, ხო? მით უმეტეს, რომ მათ მანამდე ხომ არაერთხელ განაცხადეს, რომ ჩვენ მოვერგებით ყველა კრიტერიუმს. ანუ ამაზე თემა როგორი უნდა იყოს პროცედურა, კრიტერიუმები და ასე შემდეგ და საერთოდ სასამართლო როგორ უნდა ვითარდებოდეს, მათ არ უნდა ეკითხებოდეს სახელმწიფო, ანუ ხელისუფლების სხვა შტოები. ეს არის ბალანსი და ხელისუფლების დანაწილება. ისინი უნდა ასრულებდნენ შემდეგ იმას, რასაც მიიღებს ხელისუფლების სხვა შტო. ცოტა წავედით თქვენი კითხვიდან. ეს საინტერესო პროცესია, ბუნებრივია, რასაც ახლა თქვენ გვიხსნით, აი თქვენ ახსენეთ, რომ ჯგუფი რაღაცა სასამართლო ხელისუფლების სახელით დაპირისპირებულია საზოგადოებასთან. აი, მაინტერესებს ხელისუფლების გადაწყვეტილების მიღების შტო მოგიაზრებათ თუ არა ამ ჯგუფთან ერთად. ვინც დგას და აძლიერებს ამ ჯგუფს. ბუნებრივია, ეს ჯგუფი დამოუკიდებლად ვერ გაიკვლევს გზას, ხო? უმეტეს ქვეყანაში, რომელშიც არის გადაწყვეტილების მიღების ძალიან გასაგებად ჩამოყალიბებული ერთი პირი და მით უმეტეს ასეთ წყვილ გადაწყვეტილებს ის აკონტროლებს. დიახ, ნინო, მახსოვს წინა ეთერში თქვი, მაშინ ჯერ ეს პროცესები დაიწყო და მაშინ ვთქვი, რომ მიაქციეთ ყურადღება თქო, ვინც წელში ტყდება, ანუ ამ ჯგუფს პარლამენტში როგორც მინიმუმ თავისი მხარდამჭერები ყავს, თქო და მიაქციეთ კომენტარებს ყურადღება თქო, ვინც ინაზება, წელში ტყდება, აი მიაქციეთ ყურადღება ძალიან სიმპტომატურია და საზოგადოებას მიმართა. ჟურნალისტები ცდილობთ არაერთხელ ეკითხებით განსაკუთრებით სახელისუფლებო ჯგუფის გარკვეულ წარმომადგენლებს. აი ჩინჩალაძეზე აზრს. ხო ან არა ვერ ბედავე მიაქციეთ ყურადღება იწყება პრანჭვა წელში ტყდებიან ინაზებიან ახსენდებათ რაღაცა მაღალი იდეალები ხო ან არას თქმასაც ვერ რისკავენ გამიგეთ საჯაროდ მიაქციეთ ყურადღება ასეთი თვალნათელია ასეთი ჯგუფი საპარლამენტო უმრავლესობაში ხომ ცხადია და ვთქვათ ახლა მათ პირად ახლო მეგობრულ და ნაცესაურ ურთიერთობებზე რო საუბრობთ და არა მარტო ჩვენ და არა სამთავრობო სექტორი და საზოგადოება და ეს ჯგუფელი და ეს ნათელმირონი და ეს მეჯვარე და ის შვილის ნათლია და ეს მეგობარი და ასე შემდეგ თავისთავად ცხადია ესაც მუშაობს აი ახლა მაგალითად ნაწილობრივ მოусმინე მე და მართალი არ ვიქნები რომ კომენტარი არ გავაკეთო ბატონი მათიკაშვილი ბეჭდათ ხომ სტუდიაში და ვთქვათ მე ვიცი რომ მისი მეუღლე მოსამართლედ დაინიშნა აი ამ ჯგუფის მეშვეობით ხომ მაგრამ ჯერ არ არის დანიშნული უვადო მოსამართლედ ხომ ასეთი ინფორმაცია მაქვს აი ახლა მითხარით ობიექტური დამკვირვებლისთვის ხომ ბატონი დავით მათიკაშვილი რაც არ უნდა კეთილსინდისიერი ადამიანი იყოს ხომ ყველაფერი უნდა დაუშვათ ვერ იქნება მიუკერძოებელი ამ პროცესში. გამიგეთ? მისი ოჯახის წევრის დანიშნვა მათ ხელშია. ერთხელ დანიშნეს, ადამიანური მადლიერებებიც მუშაობს და დასანიშნია აწი კიდევ უვადოთ. ანუ მე ობიექტურ დამკვირვებელს, რაც არ უნდა მან იძახოს, საფუძველი კონდეს, ამტკიცოს, რომ პროცესის მიმართ ნეიტრალურია, მიუკერძოებელია და დამოუკიდებლად ღებულობს გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ, ვერ იქნება ამ პროცესის მიმართ მიუკერძოებელი, იმიტომ რომ ის ადამიანია, სუბიექტია და მას სუბიექტური ინტერესები გააჩნია და ზუსტად ამ ჯგუფზე გადის ეს ინტერესები. გამიგეთ? იუსტიციის საბჭოს დივანზე გადის ეს ინტერესები და ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ ეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ცხადია ამ ჯგუფს რასაკვირველია აქვს თავისი საყრდენები და ჩანს თვალნათლივ, იმიტომ ვთქვი პარლამენტში
და ის გეგმა ბარბაროსა პირობითად რომ სია ასე წარდგენილი რომელიც დამარცხდა დია და რომელიც ორ დღეში უნდა გასულიყო და ესეთი წარმატებით დასრულებულიყო და ესენი უკვე უზენაეში მოსამართლეები უნდა ყოფილიყვნენ სწორედ ამას ნიშნავს იმიტომ რომ პარლამენტს ეხლა ძალიან ასევე პრანჭით რომ ვესაუბრებიან რომ ეს თურმე გადადეს სადაზაფხულო სესიისთვის და თურმე მაშინვე არ განიხილეს პარლამენტს ვადები არა აქვს ნინო რა რჯიდათ ასეთი მონდომებით რო აპირებდნენ ასე სასტრაფოდ განხილვას ამ კანდიდატურების განხილვის ვადები კანონით გაწერილი არ არის არსად არ არის დადგენილი რა რჯიდა ამ პარლამენტს თუ ისინი კეთილსინდისიერები იყვნენ ისინი ვის ინტერესშიც ეს შედიოდა რომ ასე სასტრაფოდ განეხილათ როგორც მინიმუმ და იგივე წარმომადგენლები ჩემთვის მაგალითად ვინც ცდილობს რომ იუსტიციის საბჭოს ეს მოქმედებები გააცეთროს ხომ აი საუბრობენ ესე რომ სამართლებრივად ყველაფერი წესრიგშია იქ სხვა არის მორალური მხარე ვინც ამას ესე ემოციური მხარე ეს არის სრულიად არასწორი და ვერავინ ვერ დამარწმუნებს ამაში სამართლებრივად აქვს პირველ რიგში პრობლემა ამ პროცედურებს იმიტომ რომ ვინ და მოსამართლეებისთვის და საერთოდ დემოკრატია რა არის? პროცედურულ დემოკრატიას რომ ეძახიან პოლიტიკოსები, ჩვენ იურისტები ვეძახით სათანადო პროცესს, ანუ due process. პროცედურებია მნიშვნელოვანი ყოველთვის, ყველაზე მეტად და მით უმეტეს მოსამართლებისთვის. რა პროცედურით მოხდა? აი სწორედ ის რომ კაცმა არ იცის სად, როგორ, ვისთან, სად შეიკრიბნენ, ვის ეთათბირეს, ვინ, რანაირად, რა კრიტერიუმით, როგორ მოითათბირეს, წინაღამეს რა დაწყვიტეს, ერთი კვირით ადრე რა დაწყვიტეს, თუ როდის რა დაწყვიტეს და შესთავაზეს თქვა ქალბატონ ნაზის და დანარჩენ იუსტიციის საბჭოს წევრებს და ხელის აწევით ჩამოარიხინეს ეს აწკაციან სიას და მხარი დაუჭერეს. აი ეს არის პროცედურის კონსტიტუცია, პროცედურის დარღვევას არ უშვებს. ნინო, კონსტიტუცია წერს ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის მათთვის ვინც ამბობს რომ აქ სამართლის ნორმების პრობლემა არ ქონდა და კანონი დაიცვეს კონსტიტუციაში ნათქვამია რომ წარადგენს საბჭო და ირჩევს პარლამენტი ხომ წერია რომ დამატებითი კრიტერიუმები განისაზღვრება ორგანული კანონით ასევე კონსტიტუციაში წერია რომ მოსამართლეთა დანიშნა განთავისუფლების წესი განისაზღვრება ორგანული კანონით ეს იმას ნიშნავს რომ კონსტიტუციამ თქვა რომ მხოლოდ ეს რაც არ წერია საკმარისი არ არისო ორგანულმა კანონმა დამატებით უნდა თქვას რაღაცეებიო წინააღმდეგ შემთხვევაში კონსტიტუცია იტყოდა რომ მხოლოდ ეს პროცედურაა საკმარისი ამიტომ კანონთან ამას აქვს პრობლემა და იუსტიციის საბჭო გასცდა კანონს როდესაც ეს გააკეთა აი ქავტონ ნაზი მინდა დაზუსტება გთხოვოთ აქ როდესაც ითქვა თქვათ იგივე ხელისუფლების წარმომადგენელი უმრავლესობის წარმომადგენლის მხრიდან რომ ყველაფერი გზია კონსტიტუციური თვალსაზრისით რომ იუსტიციის საბჭოს ჰქონდა ამისი უფლება რომ ახლა კიდევ დადგინდება დამატებითი კრიტერიუმები მაინტერესებს მოქმედი კრიტერიუმებით ესე ასეთი შეიძლებოდა ყოფილიყო და მოქმედი პროცედურებით ანუ ის რომ იურიდიულად ყველაფერი გამართულად მოვიდა პარლამენტამდე ეს არის უკვე დადასტურებული თქვენ ეს შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ? გეტყვით ასეთ რამეს რომ თავარ არგუმენტად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრები რომლებიც სამსიას ეთანხმებოდნენ და ამ პროცედურასაც რასაც პროცედურა არ ქვია ამბობდნენ ასეთ რამეს რომ ჩვენ კანონი არ დაგვირღვევია და დღემდე ამას ამბობენ მაგრამ ეხლა რატომ ამბობენ ამას იმიტომ რომ ორგანულ კანონში არის ძალიან ზოგადი ჩანაწერი იმის შესახებ თუ როგორ წარადგენს საბჭო პარლამენტში კანდიდატურებს წერია რომ უბრალოდ წარადგენს და მორჩა წარდგენის შესახებ არის ერთადერთი წინადადება ჩაწერილი ორგანულ კანონში. ეხლა აქ რატომ არის პრობლემური? მიქაუტაძემ და რატო დაარღვიეს მათ კანონი? ან რატომ არ არის კანონთან შესაბამისი მათი ქცევა? მიქაუტაძემ როდესაც გამოაცხადა სია პირდაპირ თქვა ხდომაზე რომ მოსამართლებმა მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რამდენჯერმე გაიმეორა ეს და გუშინ წინაც გაიმეორა ეს გასაუბრებაზე რომ გადაწყვეტილება მიიღეს მოსამართლებმა. კონსტიტუციური ორგანო არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო, რომელიც წარადგენს კანდიდატურებს. მან მოგვიტანა გამზადებული გადაწყვეტილება, ფურცელზე დაწერილი გადაწყვეტილება გვარების სახით და თქვა რომ ეს მიიღეს მოსამართლებმა. სად მიიღეს მოსამართლებმა ეს გადაწყვეტილება? როდის მიიღეს? ვინ? რომელი ორგანო იყო? რა კონსტიტუციური მანდატი ჰქონდა? ან რა შესაძლებლობა ჰქონდა? მე არ ვიცი. ანუ პროცედურა დაირღვა. დაირღვა, იმიტომ რომ გადაწყვეტილება მიიღეს სხვაგან და მოვიდნენ და გამოგვიცხადეს ჩვენ. ან ფორმალურად შეიძლება პროცედურა არ დარღვეულა, ძალიან ფორმალურად თუ მიუდგებით, მაგრამ მათ იქ რაც გამოგვიცხადეს და რაზეც გააკეთეს აქცენტი, ეს არ იყო რეალურად საბჭოს გადაწყვეტილება. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამაში მონაწილეობდა ბუნებრივია მიხეილ ჩინჩალაძე, დარწმუნებული ვარ, ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა სხვაგან. სადღაც შეიძლება რესტორანში ცისხლენ და იქ შეათანხმდნენ, ან ქუჩაში იდგნენ, როგორც ახლა ჩვენ ფოტო ვნახეთ, ხო, გამოქვეყნდა
დაყენებული. არაფერი არ არის გამორიცხული. ბუნებრივი ფაქტია ერთი რამე, რომ გადაწყვეტილება საბჭოზე არ იყო მიღებული, გადაწყვეტილება საბჭოს ხომაზე გაფორმდა ოფიციალურად, მაგრამ იქ არავის უმსჯელია. რატომ მირჩევ დაუშვათ ჩინჩალაძეს, რატომ არის ის კარგი კანდიდატი? არავის არ უმსჯელია მას. საერთოდ არ ვიცი, არ მომისმენია მისი мотиваცია, ის წარჯი რატომ უნდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლე. იქნებ მართლა აქვს რაღაცა უნარი ამ ადამიანს და გაგოგებინოს. არ გვინახავს ეს ადამიანი საერთოდ არც ის დასახელებამდე, არც ის წარდგენამდე და არც მას შემდეგ. საერთოდ არავის არ უნახავს საბჭოს ხდომაზე ყოველ შემთხვევაში ის არ გამოცხადებულა და არც კონფერენციაზე არ ყოფილა. ამიტომ პრობლემური იყო ეს პროცესი, რაც მათ აწარმოეს და რაც მათ განახორციელეს, მაგრამ ესე ფორმალურად თუ მიუდგებით, რომ კანონი არ დაარღვია, კი ბატონო, წარადგინა, მაგრამ როგორ წარადგინა? ესაა პრობლემური. აი, იუსტიციის საბჭოს შემადგენლობა არ შეცვლილა, ხომ? პროცესი არის ისევ დახურული. ანუ რა გამოდის, რომ ისევ რჩება სერიოზული საფრთხე საიმისოდ, რომ კვლავ სია განმეორდეს. ან მცირედი კორექტივებით, სხვაგვარებით ისევ საეჭვო რეპუტაციის ხალხი მოხვდეს უზენაეს სასამართლოში. მე გეტყვით, რომ შიგნით ახლა არ ვიცი ამდენად გამართლდება ეს და პროგნოზებისაგან თავშევი გავთ, მაგრამ არც საუბრობენ სისტემაში ამბობენ, რომ სია განახლდება, მაგრამ განახლდება ორი ადამიანით და გუშინ ხა გურიტიშვილს როცა უსმენდი, როგორც საუბრობდა, დავწმუნდი, რომ რაღაც სიმართლის მარცვალი ამაში არის, რომ ამბობენ, რომ სავარაუდოდ სამომავლო სიაში არ იქნება ჩინჩალაძე და გურიტიშვილი და შეცვლიან ამ ორ ადამიანს. სავარაუდოდ ასე იქნება. თუმცა არ ვიცი, ხა ისინი ყოველდღე შეიძლება მოვლენებიდან გამომდინარე შეიძლება შეცვალონ საერთოდ ამ ძლიერია საპარლამენტო ფრთა ის ნაწილი, ვინც ამ შემთხვევაში თითქოს უფრო ესეთი ნაკლებობა ხომ მათი რაოდენობის, მაგრამ მაინც ძლიერი ხმით გამოირჩევიან პროტესტის თვალსაზრისით. თვითონ უმრავლესობის შიგნით. კი, არიან რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დეპუტატი ასეთი, რაც ძალიან מחარებს და რაღაც იმედს მაძლევს, იმიტომ რომ არა მათი მხარდაჭერა და რომ არა მათი ასე ვთქვათ ასეთი ტიპის ჩართულობა, განცხადებები, პროცესში ესეთი აქტიური მონაწილეობა, ბუნებრივია ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ ხოლმე, მაგრამ ეს არის თემა ისეთი, რომელზეც აი არ ვიცი, იმდენად ბევრი ადამიანია, სრულიად სხვადასხვა ღირებულებები შეიძლება სრულიად სხვადასხვა ტიპის ადამიანები, სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების თუ არ ვიცი, სხვადასხვა სფეროს ადამიანები, ყველა არის გაერთიანებული ამ თემის ირგვლივ, რომ ყველა მოქალაქეს, ყველა ადამიანს სჭირდება კარგი მოსამართლე. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ძალისხმევა, ეს კონსოლიდაცია ამ ფორმით, რომ ჩვენ ყველანი ვართ ერთ აზრზე, რომ გვინდა კარგი მოსამართლეები და არა ჩინჩალაძე, მე ვფიქრობ, რომ შედეგს მაინც გამოიღებს და რაღაცნაირად ოპტიმისტურად ვუყურებ. ეთიკის თემაზე საუბრობდით, მე აქ ხამობეშტილი მაქის მომართვები, რაც აი ამ ადამიანებს, იუსტიციის საბჭოს წევრებს, მოსამართლეობის მსურველებს უვადოთ თქვენ მიმართ, თქვათ ამ პროცესის კრიტიკოსთან მიმართ, თქვენ სხვაშორის ბოლო ერთ-ერთი პოსტი თქვენ შესახებ არის ამ პოსტის ავტორია სერგო მეთოფიშვილი, იუსტიციის საბჭოს წევრი, განსაკუთრებული სურვილით რომ შეგამკოთ ხოლმე საინტერესო ფრაზებით მისთვის საინტერესო რეგულაციას. სერგოს წინააღმდეგ სხვათა შორის შევიტანე მოხსენებითი ბარათი რამდენიმე თვის წინ, როდესაც კიდევ ჩემს მიმართ იყო მაშინ არაეთიკურად მოიქცა საბჭოს ხდომაზე და მიმართე დამოუკიდებელ ინსპექტორს. ჯერ ეს საკითხი არ განხილულა, მაგრამ ველოდები რომ იქნება განხილული და ნახოთ რა შედეგი დადგება. თუმცა დიდი იმედი არ მაქვს, რადგან საბოლოოდ დისციპლინური სამართალწარმოების დაწყების შესახებ და დევნის შესახებ გადაწყვეტილებას იღებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, უმრავლესობა და 2/3-იც მათ ხელშია, ანუ 10 ხმა ამისთვის საჭირო თუ დევნა დაიწყება, ამიტომ არ ვიცი, მაგრამ დამოუკიდებელი გურიტიშვილზე არ მიმართეთ, მან თქვა თქვენ მიმართათ თქვათ რომ სასაცილო ხარ ქალბატონო ჯანეზაშვილო, ეუბნებათ. ანადოლიძეს ეუბნება ეს აჟიტირებული ცრუპენტელა, მაგალითად. თქვენზე დღეს მეთოფიშვილი წერს, რომ ამ პოსტს ვერ ჩავიკითხავ, მაგრამ სუბიექტს გიწოდებთ, ეს სუბიექტი ასე მიხსენიებთ და მას არ მოწონს იმაზე, რასაც თქვენ საუბრობთ. აი ეს პროცესი თვითონ აი ამ პერსონებს ზერაზე მეტყველებს. რა ტიპის პროცესია ეს? რა ტიპის მეტყველება იურიდიული წრეებშიც რა შეიძლება ეს მიღებულია? რა ტიპის ეთიკური სტანდარტია ეს? რა იცის ამ ხალხმა საერთოდ? რაზე ლაპარაკობენ? ეს არის რაღაცა სრულიად ახალი ეთიკური სტანდარტი ჩვენს პროფესიაშიც. ძალიან მძიმე, საყურებელი და მოსასმენი. მე მართალი გითხრათ, ახლა მეთოფიშვილის პერსონაჟზე წარმოდგენა არც მინდა რომ მქონდეს რაიმე. პირველად მისი კომენტარი რომ წავიკითხე ქალბატონ ანადოლიძეზე, აი პირველი აღშფოთება გამოიწვია ჩემი მაშინ და ვთქვათ ამ პერსონაჟზე ჩემი აზრი, იმას რასაც ახლა მე მასზე ვფიქრობ და ვიღაცებზე ვთქვათ, ხო, უხერხულად მიმაჩნია ეთერში ვთქვა, ხო? რა აზრიც მაქვს? აქედან გამომდინარე შეუძლიათ დასკვნები გააკეთონ, ვთქვათ, რას ვფიქრობ და რისი თქმის სურვილი მაქვს. ეს ხუმრობით, მაგრამ
რა პროცესები იცით ეს ნინო ესე იგი ჩვენ აი ეს ადამიანების ჯგუფი, ვისაც პრეტენზია აქვს სასამართლოს სახელით გვესაუბრებიან, ხო, მათ თავის ფუნქციები არ იციან. ისინი ჩვენ გვესაუბრებიან და საზოგადოებას, რომ თურმე მათი ფუნქცია არის სისტემის უფლებებისთვის რაღაცას იბრძვიან და სისტემას იცავენ და ასე შემდეგ. სისტემა ასეთი არ არსებობს, კანონი ასეთ ტერმინოლოგიასაც არ იცნობს. იუსტიციის საბჭოს ფუნქცია გახლავთ მოსამართლის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფაზე ზრუნვა და კიდე სხვა ფუნქციები. მოსამართლის დამოუკიდებლობაზე უნდა იზრუნონ მათ. და არა სისტემა თავში, ანუ საზოგადოებას პრეტენზიები მიაღწიეთ ყურადღება აქვს კონკრეტულ მოსამართლეებთან, ხო, აი ამ გვარებთან. და ისინი გვესაუბრებიან, რომ ანუ განა ვითომ ისინი არიან ოპონენტები საზოგადოებასთან ოპონირების რეჟიმში, არამედ მთელი სისტემა, ვითომ მთელ სისტემას იცავენ. საზოგადოება ოპონირებს მათთან კონკრეტულ გვარებთან, იმიტომ რომ სასამართლო როგორი ხელისუფლება გახლავთ, იცით, კონკრეტულ გადაწყვეტილებებს უკავშირდება და იმიტომ ეს არის ინდივიდებზე დაყრდნობილი ხელისუფლებაა და ეს არ არის სისტემური ჯგუფური და ეს არ არის მაპატიეთ და ნახირი უხეში შედარებით რომ ვთქვა რა. ეს არის ინდივიდებზე დამყარ მოსამართლე გადაწყვეტილებებით გვესაუბრება. მაჩვენონ მათი დაწერილი გადაწყვეტილება ერთი გამართული სამართლებრივი დოკუმენტი საამაყო რითიც იამაყებენ. რამდენი წელია მე არ წამიკითხავს, თითქმის არ წამიკითხავს, თუ არ ჩავთვლით უზენაეს სასამართლოს, რამდენიმე მოსამართლეს, მათ გადაწყვეტილებებს ყოველთვის ვკითხულობ ხოლმე, ეხლაც ქვედა ინსტანციებში ვერ წაიკითხავთ გადაწყვეტილებას, რომელიც იურისტისთვის საინტერესო იქნება. აი მათი საქმეა გადაწყვეტილებების წერა, მაგრამ როგორც აღმოვაჩინეთ, არ სცალიათ სამოსამართლო უფლებამოსილებას არ ახორციელებენ ესენი და სცალიათ Facebook-ისთვის. ანუ საინტერესოა დღე-ღამის რომელ მონაკვეთს უთმობენ ამას, რომ მოიცალონ ამისთვის. მე მაგალითად არ მაქვს აბსარგებულ სოციალური ქსელებით, Facebook-ი არ მაქვს და ტყუილად ცდება მეთოფიშვილი თუ გონია რომ წავიკითხავ სადმე რამეს. ჩვენ მოგიყევით. აი ჩვენ ცოტა დრო გრჩება, მაინც მინდა ბოლოსში აუცილებლად შევეხოთ აი მძიმე ფინალს, რაც ვთქვათ, აი ამ პროცესს მოყოლილი ეკაბესელიას თემის ფინალია. პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალების გამოქვეყნება, როგორც ჩანს, ეს ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, ეს ჩვენ ეჭვს არ გვეყარებოდა რომ ასე იყო, მაგრამ რა კიღა ბრძოლის ეს მეთოდებია გამოყენებული, პლუს ისეთი ადამიანებისთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ვისაც შეუძლია ამაზე წასვლა. ანუ უფრო მეტად მძიმდება ამ პროცესის გულშემატკივართა რაღაცა შეფასების შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს გასულია ყველანაირი შეფასებიდან ამ მეთოდის გამოყენება. რა შეგიძლიათ თქვათ ნაზი ამ თემაზე? ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან მტკივნეული არის ალბათ ყველა ადამიანისთვის, როცა ხედავთ რომ ამით манипуლირებენ ვიღაცეები, ну ჯერჯერობით არ ვიცით ვინ, მაგრამ ალბათ მეტნაკლებად ხვდება ყველა რომ მის შეიძლება და რატომ შეიძლება იდგეს ამის უკან ვინმე, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ ეს სახელმწიფო ინსტიტუციები, რომელთა ხელშიც არის სწორედ იმის შესაძლებლობა რომ ჩაატარონ გამოძიება, რომელიც იქნება ეფექტიანი და გამოძიება, რომელიც ყველა კითხვაზე მართლა გასცემს პასუხს. თუმცა რა ვიცი, ხამის დიდი იმედი მე პირადად არ მაქვს, იმიტომ რომ ვიცით გამოცდილება არაერთი საკითხთან საქმესთან დაკავშირებით, როცა გამოძიება არ ტარდება ხოლმე ისე ეფექტიანად და ისე შედეგიანად, როგორც ეს არის საჭირო, მაგრამ ბუნებრივია გარკვეული ეჭვები, გარკვეული კითხვები თავისთავად ბუნებრივად ჩდება. ეხლა ხალხო მაიასაც მინდა ვთქვა ამ თემაზე და ჩვენ დავასრულებთ უკვე. აი ამ მძიმე ამბავში კიდევ უფრო ყველაზე მძიმე რა გახლავთ, იცით, რომ ქალბატონმა ეკამ გააკეთა, ну, განცხადება და ვთქვათ იქ აღნიშნა, რომ ეს საქმე, სადაც ეს ფარული ჩანაწერი იყო სასამართლოში, ჯერათ და განხილვაშია. პრობლემა რაშია, იცით? აი საზოგადოებაში უამრავ ადამიანს ნახავთ, კითხავთ, ანუ საზოგადოების წევრები ერთმანეთს ეკითხებიან, რომ შეიძლება ალბათ სასამართლოდან არა, ანუ ეს ამ სასამართლოდან არ გაუკვირდა საზოგადოებას, გამიგეთ? აი ეს არის პრობლემა. არა ეს ისეთ ამბად არ მიიღო საზოგადოებამ, ისეთ წარმოუდგენელ ამბად, რომ თურმე შეიძლება ვიღაცების ხელით სასამართლოდან ასეთი ტიპის ინფორმაცია გამოვიდეს და მე ვიღაცის კომპრომეტირებისთვის იქნეს გამოყენებული. საზოგადოებამ ჩათვალა, რომ ეს შეიძლება მოხდეს და ამიტომ ეს ესე წარმოუდგენელ ამბად არ მიიკადრებდნენ, არამედ როგორ იკადრებდნენ, მეორეს მხრივ მივიღეთ ასეთივე კომენტარი სასამართლოს წარმომადგენლისგან, რომელმაც
მისშვა, რომ ადამიანმა შესაძლებელია თავად გამოაქვეყნოს ასეთი კომპრომატი და ძალიან ცუდად დაემთხვა სხვათა შორის ტერმინოლოგია დღევანდელ თქვენს ეთერში და გუშინდელ ეთერში. ამ მოსამართლემ, ასე ვთქვათ, ასეთი კომენტარი რა არის ამ თემასთან დაკავშირებით, მიაღწიათ ყურადღება, ვინ იხეირა ამითიო. და დღეს თქვენს ეთერში ზუსტად იგივე ფრაზა გამოიყენა უმრავლესობის წარმომადგენელმა, რაც ჩემს ყურს ძალიან ცუდად მოხვდა და ძალიან დაემთხვა. ესე იგი, ძალიან ბევრი ტერმინოლოგია სხვათა შორის ემთხვევა ხოლმე, ძალიან ხშირად. კოორდინირებული გზავნილები მე მათ ვურჩევდი, რომ ტერმინოლოგია მაინც შეცვალონ, მაგრამ მოსამართლე, რომელიც უშვებს პირდაპირ ეთერში საჯაროდ, წარმოგიდგენიათ, აი წეღანდელ თემასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა ვთქვა, მარტო დამოუკიდებლობა კი არ ევალებათ მოსამართლეებს, მათ ევალებათ იყვნენ მიუტერძოებლები და ამ მოსამართლეებმა პოტენციურად უნდა განიხილონ ჩემი ქალბატონი ნაზის, თქვენი, მათი ოპონენტების და ყველა საქმეები სასამართლოში, ანუ როგორ შეძლებენ ისინი იყვნენ მიუტერძოებლები, დაკავებული არიან ჩვენი ლანძღвით. მადლობთ. დიდი მადლობა. მაია მწარიაშვილს, თბილისის ყოფილ პროკურორს, ნაზი ჯანეზაშვილს, იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრს, ჩვენ სამწუხაროდ ალბათ სავარაუდოდ მოგვიწევს ამ თემაზე კიდევ ერთხელ მსჯელობა, თუმცა მისჯელებს მანამდე ვიდრე პროცესი არ მივა ბოლომდე. საზოგადოებისთვის სასარგებლო რა თქმა უნდა კატეგორიებში ვიდრე არ გადაინაცვლებს ეს მსჯელობები. გემშვიდობებით წინ ახალი ამბები გაქვთ. მადლობა.